მოგესალმებით ძვირფასოთ ელემაყურებლებო. დღეს ხუთშაბათია, 4 მარტი, საღამოს 7-ის ნახევარი და ტრადიციულად საპატრიარქოს ტელევიზია ერთსულოვნების პირდაპირ ეთერშია გადაცემა „პასუხობს მოძღვარი“. მე მისი წამყვანი დიაკონი გურამ გალობლიშვილი ვარ. შეგახსენებთ, რომ გადაცემის მსვლელობის დროს შეგიძლიათ დაგვირეკოთ ნომერზე 2-30-15-15 და ასევე საპატრიარქოს ტელევიზია ერთსულოვნების ოფიციალურ Facebook გვერდზე მოგწეროთ თქვენთვის სასურველი და საინტერესო კითხვები და ჩვენი სტუმარი გაგცემთ პასუხს, რომელიც გახლავთ ნაძალადევში მდებარე ივერიის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ხატის სახელობის ტაძრის მომსახურე დეკანოზი ირაკლი კენკებაშვილი. მოგესალმებით, მამა ირაკლი. მადლობას მოგახსენებ სტუდიაში მობრძანებისთვის. მოგესალმებით, თქვენ დიდი მადლობა მოწვევისთვის, ერთმა დაგვიწოთ, გაგაძლიეროთ, გაგახარეთ. მადლობთ. პირველი კითხვა ასეთია, მამა ირაკლი. როგორ უნდა შევძლო ჭეშმარიტის სინანული და საკუთარი თავის გამოსწორება ისე, რომ ვის მიმართაც შეგვეშალა, ისევ შევძლოთ სწორი ურთიერთობის დამყარება? ესეთი კითხვა დაგვიტოვა ჩვენმა მაყურებელმა. ძალიან კარგი შეკითხვაა. გავითვალისწინებთ რა, რომ უკვე ნენელა შეუდგებით ქრისტიანები, მართლმადიდებლები დიდი მარხვის ესტაფეტას, რომლის ლაიტმოტივი ბუნებრივი არის სინანულის თემა. ეკლესია არათქე გვახსენებს თავისი მსახურებები, თავისი საკითხავით მოგვიწოდებს სინანულის აუცილებლობისკენ და ბუნებრივია, როცა მარხვაც ერთვის, როგორც დავის ესხები წმინდა იოანე ოქროპირს, ის ბრძანებს, რომ როგორც შეუძლებელია ცეცხლში წყალში ცეცხლის დანთება, ასევე შეუძლებელია მარხვა სინანულის გარეშე. ამიტომ სინანული აქცენტირებული ხდება, აქტიური ხდება ჩვენ სულებისთვის და ბუნებრივია ჩვენც ამაზე უნდა ვისვენოთ სინანული, ვიზრუნოთ ამაზე. ჩვენ სინანული ხარ ეს მდგომარეობა, რომ ადამიანს უცბად მოუვიდეს, ეს იწყება თავის შინაგანი მდგომარეობიდან გამომდინარე. აი თვითონ პიროვნება კითხვა საინტერესო ცავს, რომ აი როგორ ვისწავლო ჭეშმარიტის სინანული, როგორ ესე ზოგადად სინანული ისეთი მომენტია, როცა ადამიანი აუცილებლად ნანობს ამ საქციეს ერთ და ამის გამოსწორება უნდა. ეს არის ძალიან სწორი. ფუ ზოგი ადამიანები არიან, რომ გულისიღრმეში რაღაცას გააფუჭებენ, აწყინებენ, მოყვას გულს ადგენენ და ინანებს ამას გულში, ხმამაღლაც არ გამოთქვამს და არაფერს შემდეგ აღარ აკეთებს. და ეს არის ძალიან ცუდი მდგომარეობა, ეს არასაკმარისია. ძალიან დიდი თემა, უბრალოდ მოკლედ მინდა პიროვნებას კითხვას პასუხი გავცეთ, რომ ივანე ნათლისმცემელი, როგორც გვაუწყებს, ის ბრძანებს, რომ ხმენით ნაყოფი სინანულისა, ღირსი ნაყოფი სინანულისა. ასევე წმინდა მეფსალმონე დავითი არაერთხელ მოგვიწოდებს, რომ მოიქეც ბოროტისაგან და ქმენ კეთილ. ანუ მარტო ეს არ კმარ, ამიტომ რაღაცა ცუდი გააკეთა ინანოს, შემდეგ მან უნდა საქმით გამოხატოს. და ამისთვის დიდება უფას მართლმადიდებლ ქრისტიანებს და ზოგადად ყველა ადამიანს, მაგრამ ჩვენ განსაკუთრებით გვაქვს საშუალება პატიების თხოვნის. უბრალოდ ძალიან ბევრს ეშლება ხოლმე, რომ გასაგებია, რომ ჩვენ ძალიან გამადიდებელი შუშით გვიყურებენ მოწურებსაც, მრევლსაც და ბევრს გონია, რომ ქრისტიანობა მართლმადიდებლო ნიშნავს უშესდომო ცხოვრებას. თითქოს რა ხან თქვა, სასულიერ პირი ხარ, ანუ ქრისტიანი ხარ, ეკლესიური ხარ, ნიშნავს, რომ შეცდომა არ მოგივა და ყველასთან თვითონ ქრისტიანად ვერ გადაიქცე, ხო უცოდელი მხოლოდ ღმერთია. როცა ეს მოგდის ხოლმე ადამიანებს, მეც ხშირად მომსვლია, ბუნებრივია ჩვენ როცა მოგდის ჩვენ გულში სინანული, ეს არის ღმერთის კარნახი, რადგან სინანულს ეძახიან წმინდა მამები. ბუნებრივ ჯოს, აი სინდისის ხმა რო აღვიძებს ამ სინანულს, ღვთის ხმა ადამიანში და ზატო არის, რატო ხდება, რომ უნდა შევინანოთ ეს ჩვენ დანაშაული. როგორ შევინანოთ ეხლა? კითხვა ის ბუნებრივია, ხო? რას არ მივცემდი? რო უკან დამებრუნებინა ეს ძველი სიტუაცია, რომ ხო ასე აღარ მოიქცეოდი. ხვდები ადამიანი, რომ არც საჭირო არ იყო არც გაბრაზება, არც განრიცხება, წყენა შეიძლება და ეს მოგვარებული იყო უსიყვარულით, უფრო უკეთესად, მაგრამ რას ვიზავთ? მადლობა უფასთან ხოდახოთ მართლმადიდებლობაში არის ეს მომენტი და ქრისტიანობაში, რომ ჩვენ გვაქვს საშუალება, რომ გამოვასწოროთ წასო ჩადენის შეცოდება. რით უკან ვეღარ დაუბრუნდებით, ხოდახოთ იმითი, რომ ვითხოვოთ შენდობა ადამიანისგან. არასდროს არ უნდა გადადოს ადამიანმა ეს პატიების თხოვნა. მაშინვე ხდება, ზოგსაი ძალიან მალევე წუთებში შეიძლება ყოლას მოგსვლია, რომ გვიგზვნია გულში. მეთმეთეს ეხა როდესაც საქმე ქრისტიანს ეხება, მას ძალიან ცოცხალი აქვს სინდისის ხმა და ყისერად ხდება თითქოს რომ დააშავე პირიდან თქვა უმართებულო სიტყვა გამოუშვა, მაშინვე თითქოს აი გაკენწლოს გულში ფიქრი, რომ აი ეს რატო თქვა, ხომ ცოდო, ამით ხო ღმერთი შეურაცხავი და მაშინვე რა უნდა ქნას, რა უნდა ქნას, თუ ადამიანს აწყენა უნდა თქვა შენდობა. და ეს არ არის რა თქმა უნდა არც საძრახისი, არც სასირცხვინო პირიქით, ეს არის დიცულუნების მაგალითი. მაგრამ ჩვენ ცოდვილი ბუნება სხვანაირად გვექცევა ხოლმე, მაშინვე მოდის ფიქრები, ყველას გამოგვისტი ალბათ კარნახი, აი ყურში თითქოს ვიღაც ჩაქურჩულებს, რომ რა საჭიროა პატიების თხოვნა, შენახან მართალი შერაფერ დაგიშავებია, თუ კაი ამან გთხოვოს პატიება და მე შენც აპატია. ანუ ძალიან ხშირია
Մեկ մինդա պատիպիս խոնը մագրան մայն ծարգա պատիպս արմոգ իսմես դա մերադա մեզ սամցողոտ ուսմես խոմը, էս խմակ ուղովտիս բորոց դալասեք ուտունիս, պիրիքի չոնը վաջովոտ համաս դա կադավոտգատես նաբիչ, դաց մի նատոն դիդի համազ է գագույ մարդավուս, կոնդա ռամոդետ գիսին համազի ծավոբարի, իսկ վասավոլիսում, ամխելաց մինդա մամա խո միաչու է շենի բագեևի, սիտխոյպս, մապատի է շեմ ինդ է, դա մովա սիմդաբլ է, այչու է սիմդաբլ նակլովա ասորետրած արգվածլիվ սաշվալեպաս պատի էպիստ խոնիս։ Կետին մամով այդ վեիսբուկշիմ ավել գիտխոդ Մե խութիվ ես ծավիք իտխադոտ, կոյն ռոմոսը չատրուլ ծաճիրոտ ու պասուխետ, ռատոմ դադիոտ է եսո Քրիստե գրձելի թմից, ծոերի, թավսաբուրավիտ, ջոխիտ, գրձելի սամոսիտ, դար ապերիս թվալեպի կոնդա, մե որ գիտխո Քրիստիանոպիստույս հատոմ արիս միղեպուլի գրձելի թմա կալեպցրոմ ոգ թույդրեմ մոգ լեկլեսի է շիրատոմ արիս այությալ էլիրոմ կալս թավսաբուրավի էխուրոս, խոլոկած սարունդը էխուրոս, դա մեխութի Բոտ վիտգով ես չացումլովիս թեմա ձալիան դիդի է, մաշտաբուրի է, չև ես թե բիրոշտախան Քրիստես է ետխով ուպազ է իկիտան ավիղոտ սացկիսի, դա շեմ դեկ թե ուգ եքնեմ ասաշոլ է բաշ, եդը բիզագորը չև ես թե բիր Եսո Քրիստ է խորձի է դա դիշվա, իս էբրալու ծիախշի իրուդավոր սազագոտովաշի դա, իմաս կարին շասում, Եսո Քրիստ է էբրայելի իղո, խմերց երումն է առաքս, խմերց արձրատքվոմ դա առաքտ ոմուբրույվի մի կութունևիս մոմենտի, Սոյերս դա թմաս դա, դա ստորը դա ամգտան մոգոլև ուլի, ուգը սասուլ լուպ իրեմից, որ մենց նաք ուրդխի մարդվանդեղ ու մոզղարս գուլիցքով կանոնիք ուրա դարգին է ուս, որ մելից ունդա իխոս, մրամդենատ ու Դա գարեգնուբի տացակ, խազի եսմեղա, ռոնախան Քրիստես ունա միեմ զգավսուսատգան Քրիստես ուրիս կատեպետ ունայից խորոս, դա ու կադագոս մերծ մերթի, ու ադամիներս մերթի համիտոմ, իս ատարեպս ծերս, ատարեպս գզել թմաս Հոտա խոտ իս դատ ուրդուակսում, մի է մզգավսոտ Քրիստես դեխանիս թմաց, նազարովելու այդ զանդիդի թեմ այմ տորզախիրում, բիախարիս ամիթի արգամոյի խատեպատ միս նետա, խմերսնով մեմ զգոտոս զոգոտաց ծակմեպի, դա ուսուր Սարձմեր գարեգրուլի փորմա, ուպրոս շինագանձ է դակորեղա դա ակցինտերը ուպրոգ էտեսի իկնեպա։ Դարաչ է խեղա էխլա կալիս տավուսավոր ես է զարնախ շիրեշակիտ խոարի խոմենտորով կալի ռոգործցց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 ց
ნელი ხატები თვითონ ტაძარი ფრესკები და იქ ალბატონი წმინდანებიც არიან და მამაკაცებიც ხო და უნდა ვიცოდეთ რომ ესე იგი აქედან ვიღებ ჩვენ მაგალითს ეს ბეთონოპატიოს არც ფოტოებია გამოფენილი არც იმიტომ რომ დავიწყოს არ მის ჩვენთვის არიან ეს პიროვნებები მისაბაზრი და მათი ცხოვრების წესი ბუნებრივია რომ აი როცა ღვთისმშობლის ხატება შეხედავს ადამიანი ბუნებრივია ალბათ კითხვა ნაკლებად გაუჭდება და მომდება რომ მას მის სათნოსახეს მის კლებამოსვეს მის კძალობას მის წმინდა უბიწო გამოტყობას მიებაძოს თუნდაც გარეგნული ჩასმოს კუთხე და სამეთო დედები თავს იბურავენ და ასე თავდაბურად ლოცულობენ ღვთის წინაშე კეთილი მამაო, მეორე კითხვა ასეთია, ნატალია გწერს, ყოველ დღე შეიძლება რომ ცოდებზე ტიროდეს ადამიანი, ამას ცუდი რამ ხომ არ მოყვებაო? სასოწარკვეთილება არ არის კარგი რაც. ცუდი ძალიან, ცუდი არა უნდა მოყვეს თუ ეს მართლა დიახ, მამაო მასუნალოზე მოწოდეს ეკლესია ვახსენებ კიდევაც მარხვა იწყება, მაგრამ აქ მეორე საფრთხე იმალება და ხშირია ხოლმე. თუ გადასალევი აღმერთმა ყოველას მომადლოს ცრემლის ინანულისა ჩვენ გვევალება ცოდების გამო. მარტო ცრემლი კი არა და ერთი კურცხალი და რაც მოჭაში დასაგრო არამედ ნაკადონი წყალთაგან ვითაცა ის და გადმოდიოდეს ეს ცრემთან წყალთაგან ჩვენთან და ამას კარგია თუ ადამიანი ახერხებს ეს ღვთის განსაკუთრებული
მადმოსილი მდგომარეობა მადლებული, მაგრამ სასტური მალება ხოლმე ხშირია სამწუხაროდ, რომ ბევრისგან გაიგებთ სიტყვებს, რომ ყველაზე ცოდვილი მე ვარ, ყველაზე აქ თუ მართლა ესე ფიქრობს ეს კარგია, მაგრამ ცოტა არ იყოს ძნა დასაჯერებელი, იმიტომ რომ ეს პავლემოციკული სიტყვებია, რა თქმა უნდა, ის იმხელა ღრმა განცდა ქონდა ამისა. Ჩვენ ადამიანს ეს უჭერთ, ეს გასტევნა მოვიდეს რაღაცა პერიოდის შემდეგ. ეს არ არის ემოციური ფონი. მაგალითად, როცა ახალი მოსული ადამიანი ეკლესიაში ყოველას გვინახავს ალბათ, როცა არ ლოცულობს, იცით, არ მარხულობს, არც ნაზიარები არ არის, ბოლოს მონათლი ქრისტიანია, პასიური შემდა ტაძარში და გვინახავს ხოლმე, რომ ცრემლებად იღურება რაღაც იმდენად მასზე საღთომადლი მოქმედებს, რომ ვერ იკავებს თავს, მაგრამ ეს თითქოს პარადოქსია, რა თქვა, თუ გავერკვევით, ჩემ თავზე ცეთქვი რაღაცა ლოცულობთ, ვეზიარები და ეს ცრემლი ისე შრება, რომ მოგინდეს ერთ კურცხალს ვერ წამოიღო, იმიტომ რომ ეს არის, ეს უნდა იყოს შინაგონური ლოგიკური გამოხატულება ადამიანის მდგომარეობისა და აი სინანული ცრემლი რომ მიახცოს ადამიანს, ამას ჭირდება ძალიან დიდი მოღვაწეობა. საიდან ვიცით ახლა ეს? მე ჩემ მაგალითს ვერავს ვერ მიცემ, მაგრამ წმინდა მამის მაგალითს ვიცით, რომ ისინი 10 წლეულები განდეგილურ ცხოვრებაში, გამოქვაბულში, მშიერნი, მწყურვალი, მღვიძარებაში მყოფნი, საკუთარ ცოდვის ჩაღრმავებულები, ჯილდოვდებოდნენ ღვთისაგან განწმენდითი ცრემლისა, სინანულისა. ერთ-ერთ მამის ცხოვრებაში არის, რომ 30 წელი მოღვაწეობის მერე დღე და ღამე, ნუ დღე მუშაკობდა, ღამე ათენდა ლოცვაში, საგებელიც არ ჰქონდა, მჯდომარეს თვლიმდა რამოდენიმე ხანი, შემდეგ მიენიჭა ღვთისაგან და გადმოდინდა განწმენდელი სინანულის ცრემლი. და ამიტომ ამას უნდა ჩაუფიქრდეთ და თუ მაინდამაინც ვინმეს გონია, რომ თქვათ, ეს არ არის, თუ თავის მდგომარე მართლაც ესეა, ჭეშმარიტია, ადვილად გამოსცის თავისთავად. და მამი გვასწავლია, რომ ადამიანის სიმდაბლის ზომა გამოიცდება მაშინ, როცა მას შევრა წყოფას მიაყენებენ. მაშინ გამოიცდება, როგორი დაბალიც არის და ხშირად ცრემლი ჩრება და მაშინვე ვენთებით რისხვით, სიფიცხით და ამიტომ თუ ადამი ტირის, მონანული ადამიანის წყობიდან გამოყვანა ძალიან ძნელია. აი ყველა ჯვარიწერია, ხო არის შედარება სული ხორცია და ორივე ღმერთს მამის ადამიანს ეკუთვნის და რო გვინახავს მაგალითად ტირალი ადამიანი, რომ ახლობელი ადამიანი გარდაეცვლება, რომ დასტირის, ეხა იმის გარისხება ძალიან ძნელია. იმის დაინტერესება რამე შექებით, დროსტარებით, პატივისებით შეუძლებელი, იმდანაც არის ღრმა მწუხარებით მოსული, რომ ცრემლიც არ შეუშვება, რაც გინდა მოეყვნოთ შეურაცხყოფა. ეს არის სწორი ფორმა. ამიტომ ღერთა ყოველას გვაშორეს ხორციელი, მაგრამ ჯობია, რომ სინანული ღმა ჩავმავდე და არ მოვიხილოთ ამ მდგომარეობით. თუმცა მადლობა მქმეც უთხრათ, თუ ეს მომენტი გვაქვჩერო ცრემლი მოგდის ცოდების გამო. კი ბატონო, მაყურებელი ყავს ეთერში. გისმენთ, დასვით კითხვა ეთერში ხართ. გამბლეთეთ მამოვებო საღამშვილობისა. მშვიდობა მოგცეთ მოერთე. ძალიან ცუდად ისმის თქვენი ხმა, იქნებ ცოტა ხმა ამაღლა ისე. დედა, დედის სახელი არ ვიცი. მე არ მესმის, გესმით მამო. ძალიან გთხოვთ, იქნებ ხმა ამაღლა ისაუბროთ. დედა სიდონიას დედის სახელი, აი ვერ გავიგე და არც ქადაგებაში ახომ ხშირად ტაძარში და აი ძალიან მინდა რომ მე ეს მოვიხსენიო და როგორც ლოცვებში. მერე კიდე მაინტერესებს აი ესეთი რაღაცას ვაკეთებ მე ახლა ყველა გადაცემას რომ უყურებ ძალიან ხშირად თქვენ არც ეს გადაცემას არ ტოვებ და რომელი მამოებიც გამოდიან აი მამა ირაკლიც ახლა რომ ქადაგებ ესეც მყავს სიაში და ერთი 30 50 თქვენც მამა გიორგი ეს გურამირის და ესე იგი ყველა მყავს და ვიხსენებ დილის ლოცვებში ყველას ხო და ბოლოსა და აი თუ მაქ ამისი უფლება მე აი ასეთი იმითი რომ მერე ვთხოვ რომ აი მათი ლოცვა ყურწევით და წყალობა მოგცეს ჩვენ ჩემ ოჯახს და ჩემ ახლობლებს აი ესეთი აი ეს ორი კითხვა მინდოდა და ერთი კიდე აი ესეთი უკვე დღეს ახლა უკვე შენდობის კვირა დგება უკვე მალე და ახლობლის გასვენებაში ვერ მივედით ოჯახი რადგან ის გარდაიცვალა აი კორონაცი და რაღაცა შეცნობა ჰქონდა ჩვენ მათსა და უკან მაგვაპატიოს და ვერ მივედით და ეს ოჯახი უკვე აი რაღაცნაირად ის არის რამჯერმე დავრეკე ის და არ პასუხობ აი მე როგორ მოვიქცე მე მართლა მინდა რომ შენდობა ვითხოვე იმათან რომ ვერ მივედი მაგრამ ხელიკული და სულით მე ლოცვებში ვიხსენები მიცვალებულს ყველა სახლობელია რაღაცა მაგრამ და ვიცი აი ასეთი იმითი რომ შიშის გზნობით მართლა ვერ მივედი მაგრამ პირველ რიგში დიდი მადლობა ქალბატონს მინდა გადაუხადო ну საოცარი სიტყვები ბძანა რომ ესე იგი ამდენ სასლოფეს ვიხსენებ ლოცვებში მე როგორ ცოდა-ცოდათ ისმოდა ბოლოს შეკითხვა გავიგე, პირველი კარგად ვერ გავიგე შენდობას ვითხო. Ну, იმხელა დიდი ბედნიერებაა და მადლი ადამიანის ლოცვაში რო გიხსენიებს, რომ აი
აბსო დამსახურებად ხომ მაგრამ ის არაფერი დამსახურება არ მაქვს რომ უცხო ქალბატონი ისახელი უნდა და თუ არ ხდები არ ახსოვს. კარგად ვერ გავი კიდე ახსოვს. მამა და დიდი მადლობა იმიტომ რომ ლოცვა იმხელა მნიშვნელოვანი რამ არის მithვე სასრო პირისთვის და მასეც ლოცულობენო შემთხვევით არ არის რომ დილის ლოცვებშიც კი წინა ეკლესიამ ისე განაგო რომ არის ცალკე მუხლის და ჩვენ ვიხსენიეთ პატრიარქს დემთავრებს და შემდეგ სასულიერ მოძღვრებს და ყველა მართლმადიდებელ ქრისტიანს. რატომ ეს ჭირდება ყველა წინა პავლემოციკული გვასწავლოს რომ ლოცვასა ყოფდით არწმუნოებით და მორწმუნეთათვის და მას უდესი ძალა აქვს როცა განსაზიერში იყო პავლემოციკული მთელი ეკლესია ლოცვა დადგა და ვიცით პეტრე მოციქული პროსტოდად რამხელა სასწორ მოახდინა ლოცვამ და ხა მე რა შესადარებელი არ ვარ ამ შემთხვევაში მაგრამ მოწმინდეს ხშირად აღნიშნავს იმის გამსწავლოთ ჩვენ რომ მადლიერებას გამოხატავს ხოლმე როცა მასზე ლოცულობენ და იხსენიებენ და ამბობს ხოლმე ხშირად რომ თქვენმა ლოცვამ მომიყვანა აქამდე და შემაძებინა რაც გავაკეთე. და არც ეს არის შემთხვევითი რომ ყველა პარაკლისი იქნება თუ კვერექსი იქნება ჩვენ ყოველთვის პატრიარქს ვიხსენებს სამდენო თავრო დასასკრი მოიხსენება სამდელო და სამონოც რატომ ეხა ეს ზოგს ესმის ეს კი რაღაცა ბრძანებითი ფორმა რო გენდათ უნდა მოიხსენიო და რაღაცა ქვეშერდომი დამოკიდებო რომ უფრო ასე არ არის ეს არის ჩვენ გვესმის ამ მნიშვნელობა ეკლესიას ესმის რამხლა მნიშვნელობა აქვს როცა პრონომაზე ლოცულობენ და ამხლად ეხმარება ის რომ ის უდიდესი ჯვარასაც ატარებს სასულიერო პირი ნებისმიერი ხარისხისა რომ შეუმსუბუქდეს და ღვთისმადის შეძლოს გასეულად ატარება ამიტომ მადლობა ქალბატონს ამისთვის თუ თავის ლოცვაში ჩვენ გვითმობს ადგილს მაგრამ უსურვებდი მაინც რომ ეს ძალიან დიდი მადლია გაურთხიდეს ძლიერ ზოგს ემართება ხოლმე ეს მე იმდენად დიდი მოსახსენებელი ხდებათ ხოლმე შემდეგ მე რაღაცა ხდება ერთგვარად გადაწვა მისგან ესე ნუ მოვა გულით თუ უნდა ღმერთმა შეუწიროს მაგრამ მაინც ჯობია რომ ამას როგორც მეტი უფრო ყურადღებით მოეყურეს იმიტომ რომ ეს ძალიან ძნელი იზრდება ჩვენ მოსახსენებელი და მე შეიძლება უფრო ფორმალური მოხსენება გამოგვივიდეს და რაღაც გუგლი დამოკიდებულება თუმცა დიდ მადლობას გადავხდი აი ამ დიდი ყურადღებისთვის და სიკეთისაც ლოცვის ჩვენთვის აკეთებს რა შეიძლება ბოლო მომენტს ეს ძალიან სახასიათოა ხა კორონა ვირუს სიტუაციას ახლა ვერ გავშვი დიდი თემაა და სამწუხაროდ მოხდება ესეთი რაღაცა, როცა ადამიანი გარდაიცვლება კორონათი თუ შეიძლება არა კორონათის და ხან თვითონ ჭირის უფალი ძახის რომ არ მოხვიდეთ უთხილდება ადამიანს ხან ჩვენ ვერ ბედავ და ხა ძალიან ვერავჭო ვერ მოვთხოვთ ახლა ახლა თადადას პიროვნული არჩევანია რატომ მივდივარ ჩვენ როცა ნუგეში უთხრათ ადამიანს ხო რა თქმა უნდა დიდი მნიშვნელობა აქვს სწორი ფორმით მისთვას რომ ქრისტიანული ფორმა რა არის რომ მივდივართ როცა წუხში ესეთი სამწუხაროდ მდგომარეობა მივიდეთ ნუგეში უთხრა ჭირის უფალს გავამხნევოთ ერთი ფსალმუნი წავუკითხო და ამით ჩვენ ქრისტიანული მოყვასადმი სიყვარული გამოხადოთ ხომ ესეა და ცუდია რომ არ მოგცა ამის საშუალება ვირუს დააბრალეთ თუ ჩვენ მდგომარეობას რომ ვერ გამოვჩნდეთ სიმხნევე და ვერ გამოვჩნდეთ ეს სიყვარულმა სიყვარულს აჯობა ჩვენ მადამი ამ ჯანმრთელობის გაფრთხილების გზნობა რაღა დაგჩვენია ვისაუბრეთ დასაწყისში შენდობა ვითხოვოთ აი ამის არის შესანიშნავი მომენტიც რომ თხოვოთ და უნდა გაგვიგოს ადამიანს რა თქმა უნდა ჩვენ გვესმის ახლა რომ ვერ მოთხოთ ვერავის არ უნდა გაუბრაზდეთ ამის გამო არ უნდა მოვიძულოთ ამის გამო ვერ მოთხოთ ადამიანს სამხელა თავდადებას ზოგს ყველა და პიროვნულია ზოგს ეშინა ზოგს რა არის უთხრა ზოგს ვიღაცა ყავს და იმას უთხილდება ამიტომ ყველაზე ადვილად მოგვარდება ეს პრობლემა თუ ადამიანს შენდობას ვითხოვ და მე ფიქრობ უნდა შეوندოს ჭირის უფალმაც ერთო შეგნების ამბავია და ამით დიდი არაფერი და თუ ჩვენ გულიწდება რომ ნუგეში ვერ უთხარით და ვერ შევცვალეთ მათი მდგომარეობა შეგვიძლია ლოცვით დავეხმაროთ მისულის სულისთვის შევაზრუნა მასთან მიახლოების გარეშეც მისული უდავე და სულს შევეწევით ლოცვით დამოკიდებულები და ღმერთის წინაშე არ დაიკარგე ეს ჩვენ გაკეთებული ღვაწლი და უცბად იგზნობს როცა იქნება ჭირის უფალი ჩვენ გვერდზე დგომას ეთილი მამა უკვე ამაყურებელია ეთერში გისმეთ დასვით კითხვა ეთერში ხართ შვიდობა მამაოებო მოგესალმებით. დამლოცეთ თუ შეიძლება. ღმერთმა დაგლოცოთ, გაგაძლიერო და გაგახაროთ. თანამ შეკითხვას დავსვამდე. მინდა გითხრათ რომ მეც გიხსენიებთ მოძღვრებს ლოცვებში. ოღონდ სახელების ჩამოთვლით კი არა. როცა ჩამოვთვლი ჩემ სახლობლებს, ნაცნობებს, მეგობრებს, ჩვენი ტაძრის მოძღვრებს, აი ამ დროს ვამბობ რადიოსა და ტელევიზიის არხებზე მოწვეული მოძღვრები. ახლა ახება შეკითხვას. აი ლუკა მახარებელი სახარების მოთხრობას იწყებს მიმართვით ის მიმართავს ვინმე ღვთისმოყვარე თეოფილეს. მაინტერესებს ეს თეოფილე ვინმე ცნობილი ადამიანია თუ არა. მაგრამ
მადლობა ქალბატონსაც კიდევ ერთხელ ზრუნვისთვის. Უბრალოდ მინდა რომ ეს თემა კიდევ ერთი პასაჟი დამჩა, სათქმელი ვიტყვი რომ ლოცვას რამხელა მნიშვნელობა აქვს. კი რა თქმა უნდა ეს ფორმა ერთმა შეუწიროს რა თქმა უნდა უფალი ხედავს გულის მოქმედებას, მისნებას, მის მოშურნეობას, მაგრამ მაინც ფორმა უფრო სწორია თუ სახელებით ჩამოთვლით ხოლმე. იმიტომ რომ ჩვენ ხვდება ხა მოსახსენებელი მაშინ ვიტყვით რომ ყველა მართლმადებელი ქრისტიანი. ესე ხო არ არის? ამ ჩემი ახლობლები, ჩემი შეცოტა რაღაცა შეიძლება მასში რაღაც იზარმაც ემალებოდეთ. ჯობია კონკრეტულად შევაზრდო სიტყვაზე 5 და მოიხსენო 10, მაგრამ გულით იყოს ვიდრე 130 და საერთოდ მე აღარ გახსოვდეს ვინ არის ჩაცხანა ხდება ხოლმე მოსახსენებელი მინახე უშველებელი და რომ დამიძახი აი ვისიც არის ვიცი და აი ეს თუ ის ვინ არის და უი აღარ მახსოვს და თუ არ გახსოვს ხო და ძნელ წარმოსადგენია რომ იმასე ლოცულობდე ისე რომ გქონდეს მოხსენება ყველა და არ გეზარებოდე თორე რაღაც სიმართლის ცოტა და სამართლიანობის ცოტა არ იყოს ნაკლებობა ხო თორე გადასარევია რომ ადამიანი სხვაზე ლოცულობს აი სწორედ ეს მომენტია რომ ქრისტიანობა თავიდანვე გვაჩვენებს სხვაზე ზრუნვას ცოტა შორდან მოვლი რომ ქრისტიანობა ყოველთვის ნიშნავს სხვისთვის ცხოვრებას. რატო ნიშნავს? ასე რომ ქრისტე და ქრისტიანობა ქრისტეს განმოდის, ქრისტე მოგცა მაგალითი სხვისთვის ცხოვრებას. მან ჩვენთვის, ანუ სხვისთვის, თავისთავისთვის კი არა, შეისნა ხორცნი, განკასდა და დაითმინა ის უბედურება, საშინელება, ტანჯვა, შეურაცხყოფა, ნერწყვა, გვემა და ჯვარცმა, იმიტომ რომ ჩვენ ვეცხონებინეთ, მაგრამ თუმცა როცა ქრისტიანები გვძანდებით, ჩვენც ასე უნდა ვისწავლოთ სხვისთვის ცხოვრება და სწორედ ეს იწყება სწავლა. ქრისტიანობა ისწავლება, ეს არ შეურაცხყოფილი არ უნდა იყოს იმისთვის, არ დამამცირებელი, როცა მოგზანდებ ადამიანი ეკლესიაში, აქედან იწყოს თუ რა, ესე უმარტავ ხოლმე პირადად რომ აი თქვა დილის ლოცვები. ესეთ მაგალით მოყავს, მაგრამ როგორ არის ეს ლოცვები, რომ ლოცულობ სხვისთვის, ხო იწყებ ეკლესიისთვის, პატრიარქი, სამშობლო, ოჯახის წევრები, შვილები, შვილიშვილები, მეგობრები, განსაცდელი და მიცვალებას საშინაო ყოფნი, რატომ რომ შენი სული აქედან უკვე იწყეს მიჩობას სხვაზე ზრუნვას. Da საერთოდ სახასიათოა ხოლმე რომ როცა ახალი მოსული ეკლესიაში არის ან უფრო ხშირად სამწყხორთ არის ვაი ეკლესიაში გავლით არის შემოსან არის ეს ეკლესიის ცხოვრების არსი და კი არ მიმეგდია ყურე შენდობას ვეთქვა რომ და დავკვირდება ხოლმე და მოხდება თვალში რომ ესეთ ლოცვა მესმის ხოლმე რომ მე შემიწყალე მომეცი დამეხმარე მე ჩემი ძალიან ხშირია ხოლმე როცა ის რაღაც ადამიანის ეგო ესეც კი არა დანაშაული მაგრამ უფრო ჩვენ გვაჩვენს ეკლესია და თუ დავაკვირდებით კვერექსიც როგორ არის უფლის სამმართ ვიულოცოთ უფალო შეგვიწყალენ შემიწყალე ნაკლებად ამბობს იმიტომ რომ ეს არ არის გარკვეულ ქრისტიანო თუ მე კარგად ვიქნები მაგალითად და მე მერთმანინებელს ახლა დიდი მომენტობა რომ ცხონდე და ჯვარი მწერია თუ მე ვინც მიყვარს ის თუ არ ცხონდება მე რა ეტარება სიხარულს როგორ შევძლებ ამიტომ ჩვენ სწავლობთ ზრუნვას სხვა ადამიანზე სწორედ ეკლოცვის დახმარებით და ასენერე იზდება მე ჩვენი გული და ადამიანის გული ისე შეიძლება გაიზარდოს რომ მაშინ მთელი მსოფლიოს კი შეიძლება ჩაეტიოს სიყვარული და შეიძლება ადამიანის გული ისე შევიწროვდეს უწმინდეს პატრიარქში და გვახსენებს ხოლმე რომ მაშინ საკუთარი თავის მეტი ვერამი დაეტიოს ეს ძალიან ცუდი მდგომარეობა კეთილი მამო Facebook კითხვის გავაგზელებ დაგროვდა საკმაოდ ბევრი მარინა გწერს ამ აქვს ასეთი კითხვა როგორ შეიძლება ვერ ბრძოლოთ საკუთარ თავში გაორებას, როცა გრძნობ, რომ შენში ორი ადამიანი იბრძვისო. დიახ, ძალიან საინტერესო შეკითხვა, ღრმა შეკითხვა, უბრალოდ მეუბრუნდები ძალიან მოკლედ უპასუხებ ქალბატონს ლუკას სახარიძეს ასწესებ ზანა. ანალიზას მე მაქვს საკითხური თეოფილოს, ეს ორი ვარაუდია ადრესატზე ლუკავისაც მიმართავს, ერთი ვარაუდი რომ თეოფილე პიროვნება, რომელიც ძანდებოდა რომას თურმის თხოვნითაც დაიწერა ლუკას სახარება და მას მიმადლებს ლუკა მახ მიმართავს ან მეორე უფრო და მიღებული ვარიანტა რომ თეოფილეში იგულისხმება წმინდა ეკლესიაო თეოფილოს აქ სიყვარული ღვთისა და ამასე გამოხატავს გაორებას რაც შეეხება ეს ადამიანს თუ გაორება ეწყება ეს კარგის ნიშანია რატომ იმიტომ რომ პირველი ქრისტიანს და შეუდგება ადამიანი და თავიდან ახლა ჩვილები სარგულიცხობ, როცა ცხოვრების წესი შეუდგა ქრისტიანობას, ბუნებრივია მას ეწება შინაგანი ბრძოლა. სწორედ იმ გაორება ბოროტსა და კეთილს შორის ყველა ადამიანში არის. ცოდვისკენ მიდრეკლა ბუნებრივია და უკვე როცა ეკლესიას ანუ ღმერთს უერთდება და მერთისკენ მიისწრაფვის, მას ეს შინაგანი მე ხელს უშლის, მისი ცოდვილი ბუნება. ეს ღმერთს არ უკვირს უფალმა იცის რომ ჩვენ ცოდვილები ვართ და ამიტომ დაგვიწესა ეკლესია და აქედან იწყება ქრისტიანობა, სწორედ მას უმოდი რომ ძველი კაცი კვდება ნათლობის დროს და წესით ახალი კაცი ახალი ადამიანი იბადება, მაგრამ ჩრჩება ცოდვისკენ მიდრეკილება. ამიტომ ეს სწორედ მთელი ცხოვრება ეს არის, მე მინდა ქალბატონს უთხრა რომ სულ შინაგან მესთან ჭიდილი. აი გაორება არო თითქოს ორი არ და ერთი მეა ხო და შინაგანი მეა რომელიც ცოდვისკენ გვიბისკეს ცოდვა უყარს ადამიანს და რა თქმა უნდა მეორე მე რომელსაც ღვთის მადლი იზიდავს და სწორედ აქ რჩება შენი არჩევანი, აი რომელს აირჩევ. Და ერთ-ერთი ფილოსოფოსი ბრძანებს
სამწუხაროდ წარმახსენდება სახელი. შენ თუ შეძელი და შენ თავზე გაიმარჯვი, ან სწორედ მე გაორებულ მეზე, ჩათვალე მთელი სოფლიო დაგიმარცხებიო. იმხელა დიდი ბრძოლა და ეს ბრძოლა გრძელდება, ვიდრე უკანასკნელ აღმოფშვინადმდე, რადგან არასოდეს ადამიანს არ აქვს, არ უნდა კონდეს იმის გარანტია. Არ გნებათ პრეროგატივა, რომ აი ახლა კარგ მდგომარეობაშია, რომელმე ცოდისგან დაცულია, არასოდეს ძმანები ასეთ შეჯერებულა გვასწავლიან, რომ ბოლო წუთამდე ყველა ადამიანს აქვს შანსი როგორც ცხონებისა, ასევე წარწმენდისა. არასოდეს თქვა, არასოდეს. ხშირია ხომ თქვა, ჩვენ ცოდის ცოდილი ბუნება ისეთია, რომ მასინდობა არ შეიძლება. Და თურმე ჩვენ ცოდვას არ ჩავდივარ და ეს გაურებული მე არ ვერ გვამარცხებს და ვერ გვერევას ღვთის მადლის დამსახურება, რომელიც გვეწევა თუ ხედავთ ჩვენ არ გვინდა, ჩვენ ნებარ არ გამოხატული ამისკენ, მაგრამ მე შენაგან ბძოლ ადამიანს სულ ექნება, კეთილსა და ბოროტს არ ჩემ. მაგათ ეხა მარხვა მოდის და პატარა მაგალითს მოვიყვან მამაო, რომ მაგალითად როცა ესეც ხშირია ხოლმე მარხვა ზოგს უადვილდება, მარხვა ის არ არის და მარხვა იმიტომ მაგალითი რომ თქვათ მარხვაზე ვართ, არის სახსნილო საკვები, არის სამარხოს. ბუნებრივი ხა ჩვენი შინაგანი მე ქართული სამზარეულო ისეთი არის, რომ გინდა ყოველს ორგანოები ჩვენ კარგად განვითარებული, გული გიწევს უფრო გემრიელ საკვებისკენ, მაგრამ არის მარხვა და მიირთმევ სამარხო საკვებს, ხო? ხლა ამ დროს დავარქვათ, ძალიან მარტივად ხსნი, მაგრამ გაურებული მდგომარეობა შინაგანი მე მებრძოლება ქონია, ყოველას მოგინდება სული, მასწორედ აქ ჩანს, შენ რა არ ჩემას გააკეთებ? მარხვას არ დაარღვევ, ღმერთსა შეურაცხყოფ, ცოდას არ ჩაიდენ თუ იმ მეორე გაურებას დაეთახმები და არაუშავს შევჭამ ერთხელ და რაღაცა ექნება. აი სწორედ ეს აღვნიშნეს, რომ გლობალური ხდება ყველა ცოდვასთან მიმართებაში და ამან არ უნდა შეგვაშინოს ჩვენ. და ბრძოლა იმას აქვს, ვისაც ვისი ცხონების შანსიც არის, თუ ვინც ნაბრძოლ იმას ბრძოლას ეშმაკი, რა თქმა უნდა, არ უტეხავს. ამიტომ კარგად უნდა გვახსოვდეს, რომ ქრისტიანს ხედრები, იმიტომ რომ ჩვენ ბრძოლა ყოველთვის გვექნება. ბრალი იმას, ვისაც ბრძოლა არ აქვს, იმიტომ რომ წაქცეულია, იმას ნაკლებად დაეჭდება ბოროტი ძალა. რომელ ადამიანს ცდილობს, რომ მეთისგან ისწრაფოს, მას რა თქმა უნდა ებრძვის. აი ესეთი საოცარი გამარტება აქვს და მამებს, რომ მორწმუნეს ებრძვის ბოროტი ძალა და ურწმუნოს დამარცხებული ყავს, მასთან ბრძოლა აღარ არის საჭირო, ხო? კეთილ მამაო, ახლა ვიდეო კითხვის დროა ჩვენს ეთერში და მოვისმინოთ კითხვა. როგორც მოძღვარს, ალბათ ვკითხავდი დაკარგულ ტერიტორიებზე, რა ჩვენი ეკლესიები და ტაძრები არის მაგის დასაბრუნებლად. ან თუნდაც მე მაქვს ძალიან დიდი სურვილი ერთ-ერთ ტაძარზე სტუმრო და მოვინახულა ეს ტაძარი და თუ მუშაობენ ამ პროგრამაზე, თუნდაც რაიმე რომ შეიმუშავონ, ერთიც ადამიანები შეძლებენ იმას, რომ თუნდაც ეკლესიები მაინც მოვინახულოთ, ან მაგის საშუალებაც მაინც რომ გქონდეს დაკარგულ ტერიტორიებზე. ძალიან ძნელი საკითხია. ახლა შემოშაბოთ, ჩვენ კანონდო ეკლესიას სახელმწიფო ფრაგლებში მოქმედებს, მოღვაწეობს და ახლა ყველა დაუშვებელია, ჩვენ არავის არც გვეშინია პიროვნულად, არც უარი არ გვითხოვს ამაზე, არც უკან არ დავიხევ თუ იქნება მის საშუალება, რომ თქვა ჩვენ ჩავიდეთ, მოვილოცოთ ჩვენ სასწოპირი, მაგრამ როცა ეს კანონდებლობრივად ეს არ არის გამართული, ბუნებრივია ახლა გაღიზიანება ისა და რაღაც სახელმწიფო პრობლემების შექმნას ეკლესია ბუნებრივად ერიდება, იმიტომ რომ არაკანონიერ მოქმედებას ეკლესია არასდროს არ წავა, მაგრამ ეს მას ნიშნავს, რომ სასულიერო პირები ქნებათ ეკლესია ამაზე არ ლოცულობს, არ იღწვის, არ შესკიბა გული პირიქით. ის თუ მარტო ეკლესიები არ არის, ხო, დაკარგულ ტერიტორიაზე თვალი მიწაწყალი საქართველოსია და ის ყოველთვის განიხილება ეკლესიურად იურისდიქციაში ჩვენი წმინდა საქართველოს სამოსკო ეკლესიისა. რა თქმა უნდა, ეკლესიურად არ განიხილება იმის დაკარგვა, ან უბრალოდ ჩვენ დროებით ვერ ვაკონტროლებთ, ვერ მსახურობთ, იქ არ ცელდება ჩვენი ქმედითი ხორციელი მსახურება, რა თქმა უნდა, ის საქართველოს ეკლესიის განუყოფელი ნაწილია და ამას ღვთისმადით ალბათ ოდესღაც ექნება ბოლო, იმიტომ რომ შემთხვევით არაფერი არ ხდება, ბუნებრივია, არც ეს არის შემთხვევით. მე არაერთი უმაღლესი სასულიერო იერარქის აზრი მომისმენია, რომ ბუნებრივია და ხშირი ხდება იყო, რომ შევადაროთ ებრაელის ერის ისტორიას და მომისმენ ესეთი რამაც, რომ ძალიან გავს, ერთ-ერთში გავს, შეიძლება ითქვას, ქართველი ერის ისტორია, ბიბლიური ებრაელის ისტორია, ღმერთთან ურთიერთობის კუთხით ბუნებრივია და მათთანაც ძალიან ხშირია ბიბლიაში, როცა ებრაელი ერი შეწყვეტდა ღმერთის კენსულას, მის თაყვანისცემას, იწყებდა კეთილთაყვანისცემლობას, ცნებების დარღვას, მაშინ ღვთის საჯარი მოდიოდა და იჯებოდა უამრავი საჯარით ეს ერი. მას ერთმეოდა სახელმწიფოებრიობაც, ერთმეოდა, რა თქმა უნდა, მადლის, ზნეობის ფორმებს, მაგრამ საწამსაც ერი შეინანებდა, ერთ ფაშად ღმერთი აღადგენდა იმ ძალიან დიდი პატივში და ეს ჩვენ არაერთხელ მოგვსულია ერის ისტორიაში, თუ გადავავლეთ, ხო, ძალიან დიდი თემა უბრალოდ, როცა თქვა მაგალითად საუბროთ იგივე მონღოლების
შემოსულაზე როცა ვისაუბრეთ მაგალითად თურქ სელჩუკებზე ყოველთვის წინ უსწრებს თუ ჩავიკითხავთ ისტორიის მემატიანებს შამდაღწერილი სიტყვები რომ რა იყო მიზეზი ამის მიზეზი ყოველმა ნერმა შეცოდეს ყოველი თურქ წინაშე ღვთისა ცოდვები გახდა მიზეზი აი ამ ღვთისასჯელისა როგორც ხსენებული ამ რამოდენიმე ხნის უკან იყო ხსენება წმინდა მოწამისა ქართველისა რომელიც ესაუბრება ტარვას რომელიც შეიპყრობს მას და დასცინის ხო როგორ გეგონაო რომ ჩემი ხელიდან დასდებოდიო ეგეც თქვენი ქრისტიანობა ერგიშვილებს ესეუბნება რომ თქვენ ხოლმე ხართ წკეპლა ღმერთის ხელში როგორც მამა შვილს რომელიც ეურჩება არ ემორჩილება და გაწკეპლის და როცა ნახავს ვერ შვილი გამოსწორდა ამ წკეპლა ცეცხლში შეაგდებს ასე იქნება თქვენ შემთხვევაში მეთან ჩვენ ცოდვების გამო მოუშვა ჩვენზე საჯელი და უნებრივია ამაში რა თქმა უნდა სწორი განმარტებაა რომ როცა ერი მოექცევა ღვთისაკენ და ამაზე ლოცულობს ჩვენი პატრიარქი მთელი ეკლესია შევინანეთ ღვთის წინაშე ჩვენ ცოდვებს ჩვენ არ დავგავიზდეს რომ საკმაოდ დიდი ცოდვები დაუგროვდა ჩვენს გასულ საუკუნეში იმ კომუნისტური წყობილების წვეტამ 60-წლიანმა უღმერთო ეკლესიის ნგრევამ ბუნებრივად შემოიტანა ძალიან დიდი შედეგები და მასშტაბურად როთა განმავლობაში ნიანელა გამოსწორება და უცოდ ღმერთისთვის არაფერია შეუძლებელი ღმერთისთვის არაფერი არის ისეთი რაცაც ის ვერ გააკეთება შეუძლია მყისიერად აღადგინოს ჩვენი სამშობლო ვიურასაბ დიდებასა მაგრამ ამას ჭირდება რა თქმა უნდა ერის სინანული ერის მოქცევა და შემდეგ უკვე რა თქმა უნდა ღვთისწყალობას არ დაახოვნებს. კეთილი მამა ფეისბუქში კახავ წერს მოგესალმებით გთხოვთ განმიმარტოთ რას ნიშნავს დაგვიანებული სინანულიო. დიახ, დავასრულებ რომ დასვა გოგონამ შეკითხვა, მახსენდება ოთარ ჭილაძის საოცარი სიტყვები. ახლა მე თვითონ ეს აქტუალურია დავით გარეჯის ლავრის საკითხი ხო? და ბუნებრივია ვერანვერ დაგვწამებს ქართველებს ან მე არ მეგულება რა სამწუხაროდ საბედნიეროდ ის ქართველი ან მეთვე სასოპირმიც იტყვის რომ დავით გარეჯი ჩვენი არ არის ბოდ ისტორიული რეალობა და მოიხშველია ოთარ ჭილაძის სიტყვებს რომ ის ძანებს რომ რაც ჩემი ნავით არ დამითმია მე მას დაკარგულად არ მივიჩნი. რა თქმა უნდა ჩვენებით არ დაგვითმია არც აფხაზეთი არც სამაჩაბლო, არც ლორეტაშირი, არც ტაუკლარჯეთი და ბუნებრივია არ დავთმოთ არც დავით გარეჯი და თუ ჩვენებით არ დაგვითმით, არ დავთმოთ. მას ჩვენ დაკარგულთ არასოდეს არ მივიჩნევ და ღვთისმადეთ აუცილებლად ისტორიული სამართლიანობა და საეკლესიო სამართლობას აღდგება ხსენებულ ტერიტორიაზე ჩვენ ამაში დარწმუნებულად ვკითხეთ. რაც შეეხება შეკითხვას დაგვიანებული სინანული, როდის შეიძლება იყოს დაგვიანებული სინანული? ჯერ იმიტომაც ვიტყვით რომ ძანახშიად ჭირდება ჩვენ მორწმუნე საზოგადოებას შეხსენება ხოლმე რომ გადადებული საქმე ვისია. ეშმაკისა ეს ხალხური ან დასასავით არის, მაგრამ ერთი ორად ეს ცოცხლება ყოფიერ სიტუაციებში. როდეს არის სინანული დაგვიანებული, როცა ადამიანი არ ამბობს სინანულს და გონია რომ აი იცხოვრებს ახალგაზრდობაში სილაღეში და მე რომ მოხუცდება ერთფაშად მოინანიებს ცოდვებს და დაგებავ ხდის წინაშე და შეიძლება ესე მიაახლოვეს და რა თქმა უნდა ეს არ შეიძლება, ესე ვიფიქროთ იმიტომ რომ როგორც წმინდა ისააკასური ბძანებს დავის ცესკები წმინდა მამას ვინც დაკვირდა ცოდვების შენდობას ის დიდხანს ცოცხლეს არ დაკვირებია არა ნარ ვიცით ჩვენ თუ როდეს გარდავიცვლებით ღმერთის განგებულება სიძნეს ვერან ვერ მიუწვდებით მაგრამ ერთ-ერთი მე ვფიქრობ კომპონენტი ესეთის არის ღმერთემ თუ დააფარა ჩვენ თვალთაგან თუ როდეს გარდავიცვლებით აუცილებლად გარდავიცვლებით რომ ჩვენ გქონდეს ყოველდღიური სინანული. ამიტომაც არის შედარებული რომ ყველა დაძინება ძილის სიკვდილის სახეა გაღვიძება აღდგომისა როგორც გარდაუვალი რეალობაა რომ ყველა იძინებს ასე ყველა გარდაიცვლება და ყველა აღდგება ამიტომ არ უნდა გადავდოთ სინანული. ასე მაცხოვარ გასწავლის ზენო ჩავა შენ განეცხება ზედაანო თუ შეცოდეს შინანი აუცილებლად რადგან ჩვენ არავინ არ ვიცით ხვალ გაგვითენდება თუ არა. არავის არ აქვს გარანტია ამის. ზოგადად ამიტომ როცა ჩვენ დილას ვდგებით და სარეცელიდან მოწესრიგდებით ესე იგი სხეულს მოუწესრიგებთ ჰიგიენას გარკვეულ პირის დაბანას შემდეგ მდგებით ხატებთან და ვამბობთ დილის ლოცვებს ანუ დილის შემდეგ ლოცვებს რომ ძილისთან აღდგომილი გმადლობს შენ წმინდაო სამებაო ეს არის აბსოლუტური რეალობა წმენის მომენტიც არ არის იმიტომ რომ რატომ მადლობა ღმერთს იმიტომ რომ ჩვენ გაგვითენდა ვიცით სამწუხაროდ ადამიანსაც არ უთენდებათ აი ბოლოჯერ დაუღამდა ყველა ჯვარი გწერია და რა თქმა უნდა ვისი დამსახურება ეს შემთხვევით ხო არ ხდება თუ შემთხვევით ხდება მაშინ რატო იმას არ გაუთენდა მადლობთ ღმერთს რომ გაგვითენდა აგა ხო არასერიოზული ხა ვიღაცამ თქოს რომ ან ჩემი დამსახურება რო გათენდება ხვალ ან თვალ გათენდება მე თუმინდა არ გათენდება რა თქმა უნდა ეს არასერიოზული და მადლობა უფას რომ გვითენდება და ყოველი დღე ამიტომაც არ უნდა დაღამდეს ისე რომ ჩვენ შენდობა არ ვითხოვოთ ღვთისაგან და მოყვასოთ ეს ერთი მიზეზი ეს არის ძილის წინ ლოცვებისა
რომ ღმერთს შევთხოვოთ და გვაპატიოს დღისგანვე საცოდები ჩავიდნენ და ციყვით საქმე ნებსმენებელი ძალიან დეტალურად არის ჩამოთვლილი ერთ-ერთი ლოსვაში ძილის წინა რომ ღმერთს გაშენდობას ვითხოვ და რატომ რომ ჩვენ არ ვიცით გაგვითენდება თუ არა და მივანდობთ ღმერთს ამ ღამესაც და ვთხოვოთ რომ ფარული ანგელოზი გარდამოგვენოს ზეცით რომ დაგვიცვას დაგვიფაროს ღამე ძილის განმავლობაში რადგან ადამიანი როცა ცოცხალია და ფხიზელია წაღვიძავს მას იმდენი ბერკეტი აქვს რომ ეშმაკში ეწინააღმდეგოს მაგალითად ლოცვით ქმედეთ პირჯვის წერი და ასე შემდეგ როცა იძინებს თათუსუს მდგომარეობაში ხო სხეული მოდუნებული გონება გათიშული და ეშმაკს უფლება კონდეს ვერთთან დაგვიფაროს ადამიანს გააცამტერო და მას ისეზღვის ადამიანს ამიტომ ველეთ უფასო ფარული ანგელოზი გარდამოგვივნოს იმიტომ რომ შეება ჩვენ ცოდვის გამო ის განგვეშორა ისე მოგვიზღვანოს რომ დაგვიცვას დაგვიფაროს ღამე ბოროტის ძალმომრეობისაგან ამიტომ ჩვენ არ უნდა გადავდოთ სინანული და სწორედ ეს ადამიანი რომ ფიქრობს და როცა ფხიზლა ცხოვრობს არც გადაზდებს და ეს რო ეს არ მოხდეს დიდი ელია ჭავჭავაძის შემთხვევით არა რომ გვასწავლდა რომ ყოველსა დღესა შენ თავს კიდება მე დღეს ვის რა ვარგი და ეტყოდა ღამე ნაკლესად ადამიანი რეზუმეს თავის განვლილი დღისა და აღმოაჩენს რომ ძალიან ბევრი შეცდომა დაუშვა ძალიან ბევრი ცოდვა ჩაიდინა შეიძლება ცოდვა არცეულწფად სახასიათო ვერ დაინახოს და გლობალური მასშტაბური მაგრამ იმას კი შეავჩნეს რომ თქვა შეძლო უკეთესად მოქცეულიყო რაღაცა ვერ გააკეთა რაღაცა სიყვარული დღეს ვერ გაამრავლა ვიღაცა ვერ გაახარა ვიღაცას მოწყალება ვერ გასცა თავის ყურადღება თუ მატერიალურ თუ არამატერიალურ და ეს ქვეს სინანულის წინაპირობა რადგან არავის არ შეუძლია თქვას რომ იდეალურად უნდაც ერთი დღე იყოს კეთილი მამა იაკობ წერს დამლოცით მამა მინდა დავიცვა აღდგომის მარხვა. Და ეს ჩემი პირველი მარხვა იქნება. მირჩიოთ როგორ მოიცე, რადგან მოძღვარი ჯერ არ მყავსო. ერთმა დაალოცოს იაკო გადაცარები გადაწყვეტილება, მიულოცავ ეს დრო ყველა ადამიანის ცხოვრებაში დგება, ეს ღვთის საიდუმლოა. განუჩოდ რასისას ქესის ეროვნების ეკლესია ყოველას მოუწოდეს მონათლო ქრისტიანის ბუნებრივი ნათლობით, შემდეგ რომ ღვთის დგება ეს მომენტი ადამიანს უნდება მარხვის დაცვა და ეკლესიური ცხოვრების დაწყება, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. არასოდეს არ არის გვიან, მინდა უთხრა ხა ვინც გვისმის ასაკით, შეიძლება ზოგი ისეთერაც გვსვენია, რომ რაღა დროს ჩემი ეკლესიურობა მაინც არაფერი მეშველება არ არის ესე, ყოველას თავისი დრო აქვს, ჩვენ გვინდა ხოლმე სულ სწრაფობით და შეიძლება სიყვარულიც არის ამის საფუძველი, მაგრამ აი თქვა გვინდა რომ ჩვენ გაშემო ყველა ეკლესიური გახდეს, მინდა რომ ჩემი ოჯახის წევრები ყველა ეზიარებოდეს, მინდა ჩემ ნათესავებიც, მეგობრებიც, ნაცნობებიც ყველაზე ძალიან კარგია, მაგრამ ეს არ ხდება ხოლმე ჩვენ რო გვინდა ეს არ ღმერთს კი უნდა ყველას მოქცევა ჩვენზე მეტად უნდა, მაგრამ ყველას თავისი დრო აქვს. თუ უფალი სულ მოუწოდებ ადამიანს, მოუწოდებს ადამიანს საქმით, სიტყვით, შეგონებით, სიკეთის მილვინებით, ყოველი დღე გათენებული დღით, წყალობით, მადლით, განსასტელითაც როცა სხვა გზაღარჩევა, მაგრამ ადამიანს სამწუხარო წაუყურებს ხოლმე, მაგრამ დგება ის ბედნიერი დღე, როგორც დაუდგა იაკოს, ის გადაწყვიტავს მოვიდეს ეკლესიაში და დაიცვას მარხვა. აქაც რა თქმა უნდა მინდა რჩევა მიცა იყოს, ახლა თავარია რომ მოვიდეს გადასარო, მაგრამ ახლაც წესი როგორ არის, რომ როგორ უნდა დაიწყოს, ეს არ არის ან მარხვა, ან ეკლესიის ხობა, თვით შემოქმედება რაღაცა ვისაც როგორ ესმის, როგორ შეუძლია, რა თქმა უნდა სულიერ ცხოვრებას ჭირდება სულიერი ხელმძღვანელი. ამას სასულიერო პირები აკეთებენ ბუნებრივია და ურჩევ რომ ჯერ შეარჩიოს ტაძარი, ზოგადი წესი როგორც არის, მამბო მე იმას განმარტავ, როგორც ეკლესიის გვასწავლის რომ ჯობია რომ ეს ტაძარი შეირჩეს ჩვენ საცხოვრებელ ადგილთან ახლოს, რადგან მომავალში არ გახდეს ჩვენ ტაძარში მეუსვლელობის მიზეზი ან ტერიტორიული სიშორე, ან შეიძლება უსახსრობაც, მართლა ყველას აშორებს მარა ხდება ესეც. და ახლობდება ტაძარსაც, რადგან არის დღეები, როცა მორწმუნე ვალდებულო რომ ეკლესიაში უნდა გაატაროს ის დღე, მაგალითად შაბათი საღამო კვირა დღეს არის ცნებით განსაზღვრული, ხო? და რომ არ გახდეს მიზეზი, რომ თქვა ვერ წავიდნენ, ტრანსპორტი არ იყო დღეს, ამასაც მოვესწრეთ მიზეზი და იყო ხელისშემშელი ფაქტორი. როცა მიზანდები ტაძარში თუ არის სამი საშუალება, რომ რამოდენიმე თქვა სასულიერო პირია, მე ურჩევდი რომ მან არიჩქარო შერჩევაში მოწურისა და ილოსო ღვთისნაშო ღმერთმა შესაფერისი მოძღვარი მოაძებს. რატომ? ზოგადად ხა ყველა მგდელი კარგია, სხვანაირად არ შეიძლება ითქვას, რომ ყველა შეეულია კარგი რას ვიძახი. ყველა შეეულია რომ ჩვენ ახსენო მოისმენ წოდების შეგვინდოს, მაგრამ ბუნებრივ ყველა მოძღვარი ვერ გახდება, ხო? ყველა ადამიანი ინდივიდუალურია, მიუხედავად ასაკისა და ყველას ურჩევ ხოლმე რომ თვითონ შეარჩიოს. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი არჩევანი. იმიტომ რომ როცა ადამიანი ბევრს ფიქრობს, ხო, უნდა იფიქროს თქვათ, როცა არჩევს მეორე ნახევარს არჩევს მეგობარს ესე ხელაღებით ამას არ ვინც ჩქარობს მე ნანობს ხოლმე. ყველაზე დიდი არჩევანი მე ვფიქრობ ეს არის, რადგან ადამიანს ყველა ძვირფასი აქვს სული, როცა თავისი სულის ხელმძღვანელობა და მართვა ესე ვთქვი წარმართვა უნდა მიანდოს მისნაირ ადამიანს სასულიერო პირს, მას ჭირდება ძალიან დიდი დაფიქრება და ლოცვა ღვთის წინაშე რომ
ერთმას სწორი არჩევანი გააკეთებინოს და სულ ძალიან რთულად არ ვარ მიუდგეთ ამ თემას და მარტივად უფალი ყველა საქმის წილოცვას გვირჩევს რომ შემდეგ ხდისნება გამოვლინდეს და ბუნდოს როცა ასეთ მნიშვნელოვანი საქმეც ეხება ბუნდო ურჩევ რომ ამერს თხოვოს რომ შეარჩევნოს მის ღირსეულ მოძღვარს ყველა და ინდივიდია ყველა საქმე თავისი შეფასების კრიტერიუმები ღირებულებები და მადლობა ღმერთს ეს დიდებული დღე რო არის ასე ჩვენ ცხოვრობთ ბედნიერებაა რომ არის არჩევნის საშუალება ბევრი სასულიერო მოღვაწეობა საქართველოს ეკლესიაში ერთმანეთზე უკეთესები შეიძლება ითქვას და ამიტომ თუ სულს უნდა აირჩიოს რომელიც მას უნდა და აი ბავშვებთან სამართლებაში მე პირადად ისე მიდგომ მაქვს ხომ მე რომ აი ბავშვების კი რომ მოყავთ ეკლესიაში იციან ხომ მშობლებმა რომ აი ჩემ ამაოსთან და მიგიყვანო ზოგჯერ მეუღლეებმა იციან აი ეთი ჩემ მოზღვართან ესე არ შეიძლება ბავშვებიც ამაზე ძალიან მკაფიოდ რეაგირებენ რომ შემეტყვია რომ მათ არ სიამოვნოთ როცა ირღვევა მათი ერთგვარი თვითუფლებიობა და მოსწონს როცა პიროვნებად მესულ ვეუნახო ეს არ უთხრებავს არც თუ შეიძლება შენ თუ შენი მოზღვარი იდეალურია მადლიერი ხარ ძალიან კარგია დალოცოს ღერთმა მრევლიცა და მოზღვარიც მაგრამ ის სხვა პიროვნება თან დღევანდელი ბავშვები აი ძალიან მარტივად და მალევე პიროვნებებად ყალიბდებიან ითხოვენ რაღაცა რომ მისცენ თავი და არჩევნის თავისუფლება და ამას ჩვენც არ ვეწინამდეგებით ვეუბნები შეგვიც მოვახვნე რომ დაფიქრდია შეაფასე ჩვენთან რამოდენიმე სასულიერო მსახურობა და ვინც შენს განგული გაგიწევს მე იმძანდები და იმას ჩააბარო შენი სულის ხელმძღვანელობას და მე როგორც დაგაყენებს სორგზაზე ასევე მარხვაზეც მარხვაზაც ყველაფერს ცოდნაო და ქრისტიანობა ისწავლება სასწაულში აღსანე და ეს არ არის არ სამარცხვინო ან სატაკილო რომ არაფერი არ ამას არ უნდა დასცინოს რადგან ჩვენც ესე ვისწავლეთ ხო არ უნდა დაბადებული ამოდღად ან ეკლესიურად ყველა შემდეგ გაეკლესიო დაიწყო ეკლესიური ცხოვრება და ნენელა განისწავლა ღვთის მადლით და ჩვენი თუ რაც ვიცით სასწაულ ეკლესიის ცოდნა ეს არის ეკლესიის ცოდნა და არა თქვა პიროვნებას და ჩვენ არ გვეშურება და არ გვენანება რომ გადავწიოთ ამის სურველებს კეთილი მაგრამ მაყურებელია ეთერში გისმენთ დასვით კითხვა ეთერში ხართ გამიოცეთ მე ერთმა დაგლოცთ ერთმა გაგახარეთ მართმადიდებლობის ზეიმი რა არის? ჰიმნი, ჰიმნი. აი ჰიმნი, ასე ცეკითხა მომწეს მე და პასუხი ვერ გავეთი, მე ну შევესწრები ორივეს მოკლედ უთხრა გამოდ რამიშველობა მართლმადიდებლობის ზეიმი იქნება ახლა ღვთისმადლით მარხვის დე მარხვის პირველ კვირიაკეს ეს უშუალოდ დაკავშირებულია ეკლესიაში ხატმობრძოლობის დამარცხებასთან კავშირში როცა ეკლესია ფაქტიურად მეშვიდე სოფლიო კრების შემდეგ უკვე სრულიად ფორმი როგორ ათქვა ჩამოყალიბდა უკვე ფორმირდა და დოგმატიკური სწავლებმა უკვე სრულიად მიეცა ეკლესიას ჩამოყალიბდა ამის შემდეგ უკვე სოფლიო საეკლესიო კრება აღარ გამართულა არც გამართება და რატომ ერთასაოცრებაა რომ იმ ხელაზე სულ ყოფილად გასცეს ექვსმა მანამდე კრებამ და მეშვიდემ ეს ყველაფერი შეაჯამა ყველა გაუკუღმართებაზე ეკლესიას აქვს პასუხი რაც არ გინდათ რამდენ საუკუნე ერთმანეთს ამ ქვეყანას სანამ ეკლესია იმოღვაწებს გავიდეს 30-40 საუკუნე რა ცრუ სწავლებაც შეიძლება წამოვიდეს ეკლესიაში რა გაუკუღმართებაც რა ცნობილებაც საოცრება რომ ეკლესიას აქვს ყველაფერს უკვე პასუხი წერილობით ან კანონიკური სახით ეს არის უდეს სიძლიერე ეკლესიის ეს არის უბრალოდ გალავანი აი ფიზიკურ ტაძარს შევადაროთ იმხელა გალავანია შეურყეველი გალავანია შეუმუსავი გალავანია იცავს ეკლესიის მოძღვრება და სწორედ ეს კრებსითი ორგანო ეკლესია კრებსად იმართება სოფლისა კრებს იმიტომ ახსენე და ჩვენ ვიცით რომ ეკლესიის კრებსითი გაჩნდება ეს არის სულიწმინდის მიერ ნაკარნახი დომინორე სულიწმინდა ღმერთის ერთ-ერთი ჰიპოსტასია მანიცის აწყოც მომავალიც და წარსულის და ამიტომ მომავალზეც გათვლილია რომ რაც არ გინდა იყოს იქ ყველაფერზე პასუხი გაცემული და სწორედ როდესაც ეს ყველაფერი დაგვირგვინდა უკვე საბოლოოდ მორჩა ჩამოყალიბდა ეკლესიური მოძღვრება საბოლოოდ გამიჯნული და გაფილტრული გასუგაწმენდილი ყველა გაუკმართებისგან ამიტომ იმართება მართლმადიდებლობის ზეიმი და კიდევ რა თქმა უნდა გახსენე როცა დამარცხდა ხატმობრძოლა საშინელი ერესი რომელსაც ეკლესია ძალიან საფუძვლიანად შეარყია და უსიამოვნო პროცესები გამოიწვია და წამს რაც შეეხება იმასაც ვეტყვით წამსი ჰიმნი ესეც იწოდება კი მეც ხშირად ხმარ ვხოლმე დილის ოსევში ჩართულია ეს 12 მუხლა ჩამოწერილი დოგმატური სწავლება მართლმადიდებლობისა და ამას ინხეს მიხელად მნიშვნელოვანი სწავლებაა რომ ყველა დილას ლიტოცებში ამას ვამბობთ ასევე ყველა წირვას იგალობება და რა თქმა უნდა ითქმება ნათლისღების წინ ნათლისმერან მოსანათლის პირით რატომ ეს ხშირია ხოლმე რომ
Zog yarık ödevam termisrom, martmen diyorlar baz, zog yamba sonra SS misrom, martmen diyorlar nişnaus, martelis diye baz, SS haris artık mı da magram, martı ama sen nişnaus, artık şöyle baz, sparalıks mı diyorlar baz, tavı martmen diyorlar, moyuksan özüm diyorum, müthiş martelis sarı, martmen diyorlar nişnaus, marteli formi diye baz kutuysa, turumeliye marteli forma, esas işte o damt samşi kadar mutsemuli, su opilat, turumeliç, tremde çönemde muvida diye baz opas teklesi, sudi de sizaris müşedegat, ayseti çamuk alıblat mindatrom. Արի ჩვენი წვენის საფუძველი და ეს აუძრება ერთ-ერთი მამაბძანებს აი მაგალითსაც მოვიყვან რომ დღესაც ხდება ახლა ისეთი ჯვარი გვეწეროს ხმათა გვაშორეს ესეთი ძალმოსილებით არა მომძლავრება ცრუსტავლებებისა სექტებისა ეგრეთ წოდებული რომელსაც თავიანთი ეგრეთ წოდებული მოძღვრებები აქვს და ერთ-ერთ მამა გვასწავლის რომ რაც არ გინდა დროში გავიდეს რომელიმე ცნობილება შეაშფოთოს თქვენი გონება ვინმე დააპიროს Kendin şepa ekreba Romeli oruç eşmarte batuara çünkü guaks parat mırtsamsi. Tu Romeli me pirone bat, pirone batac gupi tu Romeli me krebuli. Ayam mırtsamsi Romeli çünkü guak seni kabatın maksena. Tamam ertert muhşimayız, ertert sitkas. Arda et nakıba İsa ko heresiya. Dolayısıyla nakana kesuret mizmaldi da su kopyla ganmutsemunis avrebis oruç eşmarte mozurebi martmedlebis forma. Ama işte de babas çünkü adam demovida da çünkü Madsulabs madli tavsiyesi. Getirme ama o şeyizle batıyor. Eris kasmaz ayık itiyor. Julius kanonuyo. Mesela titiyor. Ne rahat o şeyizle var. Adı konuda çünkü arabı sarı uçalı. Tavsiyle belirtki. Tavsiyle belirtki. Ama gol titiyor. Julius ayıs. Burada mesela ta kanvarsa mama o şekilde kastı. Ayıs ayıs mı itiyor mu? Memsmeni yakışıyla da popüler olucu çalıştı. Bu momenti arabı çıkla. Hamle safuzeli yani. Abat pro safuzes mokle buluyorum. Ayı titiyor. Sambo belo ayıs ogi. Budeli mama uykuzalas, sahara biz akit kuvas uykuzalas. Es satkmon da arastori. Memcere aru es turu informasiye ikne bada. Arastori iriden çamusuli. Doğru iri kit. Murtumne umday os satkmon da ganatle buli. Ufals ufars mona ganatle buli murtumne. Sartumne baharari brma dajere ve mozgurisa. Mesum magas ve umne bekomlu. Arari sartumne beysman metiru mama umtukada. Kit kuzemen dot. Es arari sır çöyne mi gol. Öyle ki şen umday o gansta uduli da. Es te umnam ufals har mustu da brma murtumne bida. Çünkü sahar ve çünkü xatır ugo ram xels. Brma murtumne brma imdevles Paris evli brma brma taht. İn amcık evs rastu tin astan otuz metiru. Urum tıkpevşi çatsude yanda. Öyle ki man şehizde berat kona gayu. Kırma uçsodun adayı supramı yağılıbz, hımerz. Martmanın da bari iz, ratsvici isim çağımız. Eser arı, sartım ne baro, mama uçsağımız, ne baro tu episkop uçsağımız da meçmuna bırmatmanın da ara. Ratsvici isim çağımız da, bu ne bir ratsvici, da vakit ebe çvenit çakmaz. Şedek yukat esim ekle, bu ne bir evi yakın. Nakca var an ayrı yararız. Tumca, urçe o, sene bu batı uçsağın peri o ne basıram, şakit kıvı, avuçsile bat gavuç deba, da onda gavuç des, mayınç, zobya sulim mozguartan, eklesi isim elimi çevtan. Gayarız, el konsultasyon forma, şakit kuyutmanı diyalog forma, ropro misi şayet denilir sonra nasıl mı yiyecek, çünkü kanı neden, sonra takmıl ikiniz, iki vets bin nasıl geliyordan, ben de konuda sokacağım, ben bunu yarısı tu şeyle bıdar uğraşıyor, baba ramda git kutu, Kriste metu Bibliyare git keda, akıl ya kamagram, akrat konuda derdi sert kıymalı be, ama sas vüt kırım, avuçta çirde bas suliyare kemzuğan eli, hamis takit kusim, doğru konu ne bismen sas suliyare bir valde buluyor, şimdi ki kit kuzu stat mas, Marta, da bu ne bunu kadar giyer, sen Marta be biz gareşe tu şeyizle be, obi bize sakit, şeyizle be, eses kte bahra usar uzadat, bir kit mesela, sas suliyare gan Marta, diye, rat konuda, doğru, cerrundat ayık it kusak, ne davet kutu, es çöni doğru istiydi problema. Rusam tuharut Kristiyane bi kuyada zelen beyos ertxla çarak zakit xulis saharip. Mertman bati usulu da mertman bati usis çoğunu biz igniya teli oda peri karis xo mozule ba az xone beli magram ayo zani usulu tukat usulu da opiyerat ertkarat aris amba viyeso Kristes. Şero Kristiyani xar es protestant ulgagi tu pro albat kamu ikde pam midgomas. Şero Kristiyani xar da morzumne xar da Kristeuna gi qardes mertkon rogoshi ba mishesa khebs khorbe zakitquli ar khomdes. Ar gainteresebdes kho absoluturat tsarmodgin tumtsa khshiria kholme ro ai gavachero tsevidan gamosuli an gzema teklise shesun mos adamien da aks vo zakitqul sakhareba samtsukharot ბევრს გამიგოთ უარყოფით პასუხს და ეს არანორმალურობა, იმიტომ რომ ჩვენ უნდა ვიცნობდეთ ჩვენ ჯულს. და როცა შენ იცი რა არის შენ ჯული, როცა შენ იცი რა არის ჭეშმარიტება, ავტომატურად დაცული ხარ სხვა გავკუღმართებისაგან. აი დღეს რომ მავანი ცოტა თემას გადახვე გავა, მამამ არა ვიცდები დავბრუნდე რომ აი მავანი ცრუსწავლების მიმდევრები ერეტიკოსებია, სექტანტები რო დადიან და ხშირი ყოფილა შემთხვევა მეც მომსვლი ახალგაზრდობაში იცით, რომ თქვათ აჩერებენ ქუჩაში ძალიან ერთ დროს იყო ძალიან აგრესიული მათი ეს სიარული შეწუხება ადამიანსა, შევიწროება სახლებში,
Şevardın bir tabi şevardın bir kakonit bırakonit rum olsunuz da, o zaman diyalog şişe kavda, smeneli, tümü olsunuz da, gavucer de vada, elgod abneven. Tat havuz armoçene zalyan, dedim çodne eba, da vistan çarvoçene, vins aritsi samtı hoytunatı da, kristalmaz menzerim da itzot. Tore, roca şenitsi, ben mati egret çode bulim, o zaman sasatsi otargi, o binden ad absurdul, ya magam roca aritsi. Şimdi bu adamın iyi bine var, adıgurat, undat var, unda verç etsin, amde ki mati akutrağa dazip erul, prazze bir xom, idgom bida, Edgora şantaj edeba, morçbune da ağırıcız rakınaz da, izoblu xteba, an, gayet sağlıs, damarç kebula da, mesela, da gargulat, tavizmene şeyla xulat, an, juarız eriya da, da iceroz da, soli çarız konus, tuvar mihtar, tutamad başı ediz. Xoamitom, çoğun gevale var, o tavizci rariz kargi, xtebi rariz sudi, o tavizci gavi geb çeşmer deba, Romeliya, ugo martoba sarmı yığıt, çeşmer deba, xonda xulat, axalak maşigad mutsemuli, xo. Da aramart oysa ara, çarın çoğun sad, ragoze promaz, gvitev, saubari, სამწუხაროდ ეს ეც არ არის საკმარისი. რადგან უფალმა ბძანა რომ არა მსმენელი ჯულისანი გამართა წინაშე ღვთისა, არა ყოფენი ჯულისანი. წარმოგიდგენიათ, ანუ მარტო სმენა კი არ გვეშველის ადამიანს, თუ საქმით არ გააკეთე, ეს არაფერს არ გებას არ მოგცეს. სარწმუნოა თქვენ ერთ საქმეთ ამ მკვდარ არს. ხე ნაყოფისგან იცო, როგორც ხორცის სულის გარეშე მკვდარია, ასე სარწმუნოა საქმების გარეშე. Maçın emes sarımba işte ne sakpe dağa çıktı. Bunu bırak mı ro sakme bir rogor evi tutar. Müjde sarımba, unda evi tutar. Zalim argat unda evi tutar. Veri stavli tutsa kadar var zayıf. Şimdi ben kamuga çiğnos. Diye akrat mı erdem alos. Adam yanda da uzun şovlu. Sıkıl zıgan eli suleri kolyos. Mazgulü sakitik. Ne bismi tu mazgulü yar kalsın. Su diye magram çob ya kolyos. Pro sasulü opis ne bismi. Bir merto. This is muhvatse. Valde bolit ki arı karkolit armut gene konde. Çünkü ben zaten çeldeze. Klam. Sorad gram getme. Araun arar yok, valla peri itçodes. Mi artık utarı pasos gevlo bit arar usar bir barıda ime diyet magram. Sasto peri valde bolim. Mis ki arzu itçodes sad muhizio samis pasuk. Meşel ba verga otse pasuk. Magram İsmail çiçiro. Tiyak te şampi sad zaten argi ikne. Ma tu gaviz devir adamı te tu vishe ulas supopil dat kuastro metin ateri levitsi. Uam ravi literatur arse bo. Uam ravi gamar te marfna devluri. İmdeni suleri simde dere da mevkudere oba sasuleri kutkiyet kal marfna devde kresi çoğunamda. Mokse uliro. Lamis argamu kenaba. Zalyan tsuche de gavande megi qvans da imtoro tsqina tserilis aqs orguari gageba da davasuleba mo tsoda satma mivida raton urchev chven khezvanelobas radgan is ar ari ragatsa klassikuri tsxuleba ar aris es matmapatios an romanian satago dasavlo tsigni ak ari teksti khtiv garzmebili sitqvebit gajerebuli tsatslu kutkhit aqs ori gageba tsqina tseris bukvaluri allegoriuri bukvaluri dasnishnevs rotsa iseno gavigot rogor tsedia pirdapir mishvelobit და ხშირ შემთხვევაში როგორც წესი არის ალეგორიული ანუ უფალი ამ პრიმიტიული მომენტი ძალიან ღრმა სწავლებას გადმოგვცემს და ადამიანს რომელსაც არ აქვს შესაბამისი ცოდნა და სწავლა ფუნებრივია თავიდან არავის არ აქვს მას უჭირს გარკვევა სად მოკვალობა სად ალეგორია და რა თქმა უნდა შესწომის ალბათობა ძალიან იზრდება და ფუნებრივია უნდა ვიცოდეთ რომ სხვა რელიგია თუ სხვა სექტებსაც მოიხსენებს სხვა არაფერია თუ არა დამახინჯებული გაგება წმინდა წერილისა და ეგ ჩასწორება თავისი განდაბრ გონებით განსჯა და შემდეგ ამითქმედება და ეს იწოს ადამიანის დაღუპას. ამიტომ ურჩევ რომ ჩვენ გვიხარე, როცა კითხვის გვისვენ ეკლესიის მოვალეობა და ხაზგასმით აღნიშნო, ეკლესიის მოვალეობა მარტო არ არის ბევრს ესე ესმის ყო მაინდამაინც წირვა და ლოცვა ეკლესიის მოვალეობა სახურება, რა თქმა უნდა, გვიმ სახურება შემდეგ წირვა ლოცვა, სახურება, ქადაგება და სწავლება. Devam ediyoruz. Sonra hiç kötü değil. Çünkü vakur de bir şeyin patara vitro kredi de kadar. Çünkü sadece bir stres mi çıkıyor? Ürte de varo. Zalyan dedi depisi de çödünüz. Teklesiyas. Aksamız. Mavali obat. Da sürüz bunu zao varo. Mavzan da onda iki tuhbe bir ders var. Da çünkü zat var. Tam teklesiyas sürüz. Kadar uçetmet gargulis zao var. Matvi sürüz saç koyuyor. İbadet onu da. Şimdiki video ki çok mavis minut. მოგესალმებით, მაქვს ესეთი კითხვა მოძღვართან. ეხა საღმო მართვა მოდის და მოწმნები განსაკუთრებით ემზადებიან აღგომისთვის. დიდი აქცენტი კეთდება ხოლმე მარხვის დროს. საკვებზე რა ეჭმევათ მათ რა არა. მაინტერესებს რისგან არის ეს გამოწვეული, ანუ მარტო საკვებზე აქცენტის გაკეთება და არა ვთქვათ მარხვის მთავარ მიზანზე და აზრზე, როგორც ვიცით, ანუ სახარებაში ვკითხულობთ, რომ ადამიანი წარწმდება არა იმით, რაც შეზდის პირში, არამედ იმით, რაც პირიდან გამოსდის. და ხომ არ არის ამის მიზეზი ის, რომ მოძღვრები ნაკლებად საუბრობენ მარხვის ძირითად მნიშვნელობაზე მრევლთან? Ელოცოს ღმერთმა კითხვის ავტორი პირველში ძალიან სასიხარულო აღნიშნა, რომ აი ახლა გასდა გოგონა იყო, რომ კითხვები რო უჩდებათ
გიდერთხე გავიმეორებ ეს ძალიან კარგია და ცოტა რაღაც სიღრმისეული კითხვა იყო ცოტა იმიტომ ვიტყვი რომ კარგი ესე იგი მას აქვს კარგი წარმოდგენა სურვილიც რომ მარხვა შეუდგეს და სული რომ მოძღვრებმა ასწავლონ მარხვის მნიშვნელობა და უსულოდ მომზადდეს ეკლესიაში და დაეკმაყოფილოს ეს წყურვილი ეკლესია დაარწმუნოს მასწავლები დამიჯერე იმიტომ რომ ეკლესია ამიტომაც არის ერთი მხრივ კიდევ ერთხელ ვიმეორებ რომ სწავლება გასცეს და მე არ მეკულება რა ვიცი ეკლესია ვერ წარმოვიდგ ვერ დავიჯერებ რომ სასულიერო პირი თვითონ მარხვის წინ არ განმარტავდეს და არ საუბრობდეს ამ მნიშვნელობაზე მანამ თქვა ღმერთმა გვაპატიოს აი გოგონას ხარეს გადავალდა შემეს ადგილას მოხვდი რომ რაღაცა არ განმარტა მოძღარმა ვერ განმარტა რაღაცა შეუძლოს შეიძლება იყოს რაღაცა არ მოხერხდა შეუშალა ხელი ფაქტორებმა ყველაზე კარგად ამ საკითხს ეკლესიას განმარტავს მას შეუძლია მოუსმინოს წუხრის ზე ლოცვებს წლის პირას მას შეუძლია მოუსმინოს სახარებას ცისკარს და მას მოუძლია შეუძლია მოუსმინოს ისი გაწყვეტით ამ გოგონას რა თქმა უნდა როგულესხმობ მაგრამ ხშირად მარხვის ასე თქვა გასტრონომიული მხარის მიმართ კრიტიკულები არიან ისეთი ადამიანები რომლებიც თვითონ არ მარხულობენ დაკურებული ვარ ხოლმე კი ესე მეც მაგამდე ეს მივალ მამაო და უსურებ რომ მოუს სახარება 60 კილო ესე ცოდნედან გამომდინარე ეს სამწუხაროდ არ არის ხოლმე ისეთი მნიშვნელოვანად აღქმული სმენელისგან ბრევლისგან და ძლივ ცოტას თუ ვისწავლით რომ ეს სახარება ის მინე სახარება ეკლესია გაგახსენებს საფურების დროს ხა ძალიან დიდი თემა ლიტურგიკულად რა თქმა უნდა შემთხვევით არის რატომ მანამდე როგორ მივედით რატომ ამ დროს მაგრამ 60 კილო ისე წაიკითხება ხოლმე თქვათ სახარების წირვაზე რომ ძამი რა როსნი რაღაც ისე გონია რომ აი ამის მერე სახარება მოდის ამიტომ მოსვერ და იქ არის ძალიან დიდი მსავლებები მარხვასთან დაკავშირებით ყების კუთხით ყველაფერზე ყველაფერზე ჩერდები და უსულებ რომ მომზადდეს ეკლესიაში თუ ესე არ გაუმართლებს ეს მე ვერ დავიჯერებ რომ ეკლესიაში არ გამარტო არ ქადაგებენ მოუსმენს ნასერის და ღმერთი მას განსწავლის დღეს იმდენი საშუალებაა რომ თუ ადამიანს მართლა უნდა რომ მიიღოს სწავლება ამასთან დაკავშირებით იმდენი საშუალებაა რადიო მადლობა ღმერთს და ტელევიზიაში მიყოლები დიდი ბედნიერება ჟურნალ გაზეთები უამრავი გაიცით რა ხელა ბედნიერ ახლა ოღონდ პასუხისგებლობაა ხო რომ ყველგან ღვთის სიტყვარი ნაკადაგე ოღონდაც მოინდომე მაგრამ სამწუხაროდ გულსადკენია რომ მე ტირაჟირებდი ყიდება გლამორული ჟურნალები და ესეთი უზნეო ფოტოებით აჭრელებული და აბსოლუტ უხამსი შინაარსი დატვირთული ტექსტებით გაჯერებული საერო ჟურნალები ვიდრე საეკლესიო სამწუხაროდ თორე ადამიანი თუ ესე მოხდა და ღმერთი არავის არ წერს ყველაფერს ხედავს მის მზაობა ერთმა შეუწიროს უპასუხებს ღმერთი წერილობითად ბეჭდითად თუ ყურითა თუ თვალით აუცილებლად უპასუხებს ღმერთი თუ მაიდამაც ესე არ გამართო რომ სასოპირმა არ უთხრა თუმცა ჩვენ რა თქმა უნდა ყველას ვასწავლით იმიტომ რომ თქვა ვინმე კაიდ მეცოდია ჩვენ მოვალეობა და ვეტყვი ქალბატონ გოგონას რომ პირველში მარხვა არსებობს სულიერი და ხორციელი როგორც ადამიანი შეიძლება სულის და ხორცისაგან და სანამ გადავთ ამ გასტრონომიკ პრობლემაზე მაგრამ კარგი სიტყვა თქვით მამაო ვეტყვით რომ რა თქმა უნდა ჩვენ აქცენტს უმახვილოთ ახალ მოსულს ხორციელ მარხვას ამიტომ ესეც უჭირს ადამიანს ეკლესია მეც ესე ვიყავ ეკლესიის სანამ მოვიდოდი რომ მარხვას ვერ დავიცა აი ესეთი საოცრება მამაო საკუთავზე გამომიცდია რომ ერთ და იგივე ტექსტები ფრაზები თითქოს სადღაც აქვე კითხავს თუ რომ ეშმაკი ყოველას აგონებს და უნდა დამყარო ოღონდ ხელი აგაგებინოს იდენტურია რაც მეც მომისმენია და დამიჯერები იყო პერიოდი რომ როგორ ააცილოს ეკლესიური ცხოვრებას ანუ ცხონების შანს მე მარხვას ვერ დავიცავ არაბით არ შემიძლია მარხვა დავიცვა რაუბედურება ეს მარხვა რამაზომი ხიზმია ეს მარხვა ნუ ესეთი შეფას იმიტომ რომ მათ არ იციან რა არის მარხვა და ასე რომ მოც ადამიანი ჩვენ პირდაპირ არ უწევთ რაღაცა დუმარება და კრძალულება და რაღაც ღვიძარება. მაგრამ ხორცელ მარხო, ესეც კარგი, ესეც კნინი შესაძლებელია, მაგრამ შესაძლებელია. აი ეს ცირედი თუ ვერ შევძელით, დიცაც უნდა. დიახ, ბუნებრივი, ამიტომ რომ ადამიანი ხორცელ მარხვას სწავლობს, მე როკე მის ნებისყოფამ ტკისტებ და ჩვენ შეგვილია უკვე რომ მას სულიერ მარხვაზეც ვესაუბროთ, მაგრამ არა დასაწყისში, რომ ოღონდ არ დაფრთხეს და არ იფიქროს, რომ ეს შეუძლებელია. იმიტომ რომ ქრისტიანს ამას პრობლემა ეწება. იმიტომ რომ ეს კლუბის აგზავნოს სულიერ მარხვაში გადმოვა. რა თქმა უნდა, შემოსამზადებელი პერიოდი ერთგვარად, იმიტომ რომ ხა ჩვენ ახლა ქართველები ვართ, ჩვენი სამაზრულად ძალიან დატვირთულია გემრიელი კერძებით, მრავალფეროვანი კერძებით და როცა ქრისტიანი მოდის თავიდან უჭირს უარი თქმა უნდა ხორცეულ საკვებზე. მაგალითად ეს ვეგეტარიანს ეს პრობლემა ასწელი არ აქვს, არ ექნება მას ბძოლა არ აქვს, მაგრამ ქრისტიანი დადგის ხორცსა და არჭამს, ხო ეს ერთ-ერთი ფორმა ვეგეტარიანობისა ეს არის. როცა ის მარხვაზე დაიწყებს დადგმას, მაშინვე ეშმაკი ჩაერთვება და იწყებს როგორღაც ეს თუნდაც იმ საკვების გამოცვლის ძალიან დაბალი ხარისხის ბოდიშს ვიხდი შესაძილიც არ შეარგოს, ხელი აღებინოს და იწყება ანუ სტუნებები
დაცემები, მაგრამ არა უჭოს ნენელა ისწავლის ამას, მაგრამ ეს თუ არ ისწავლა და თუ არ გამოიწვნო ამაში, რა თქმა უნდა სულიერ მარხვას ვერაზოს ვერ შეძლებს და უსულ უფრო ამით დაიწყოს გოგონას და დამწნევლას სულესაც შეძლებს. ეკლესია შეუძლებელს არაფერს არ თხოვს ადამიანს, რასაც თხოვს იმაში ეხმარება ღმერთი. კი ბატონო. თინა თინი წერს Facebook-ში, მაინტერესებს ასეთი რამ. როცა კაინმა მოკლა თავისი ძმა და წავიდა სხვა ქალაქში. ვინ იყო ქალი, რომელიც შეიცნო მან? Tu arsebobda im dros adamiani garda misim shoblebisa da misgan mokuli zmis garda. Vizeya mashin saubari. An ra khalakzea im dros saubari. Zalyan kargi shekitkhoa da zalyan khshiria es da ertkvarat ia ragat tvlian tsro shekhedolobebis mimdevlebi ai uomrav sektisgan es sakhasiato shekitkhoa utkhulme eklesiistvis tavdaskmistvis gamiznuli ragatsa gamoceristvis esa rotkvat ro ну როგორ გამრავდა კაცობა რა აი საერთოდ ბუკვალური გაგება ტექს მაგრამ არ ბუკვალური ცოდი უფრო არასწორი ნათქვამია უყურადღებოდ წაკითხულა წაკითხვა წინა წერილიცა და ბუკვალური გაგება იმიტომ რომ ერთი რაღაც ფრაზა წაიკითხეს და როგორც სექტებში როგორც არის თქვა დაიზებერეს და რაღაცა ბაირაღზე გამოფინეს თითქოს გამარჯვების ნიშნად ესე არ არის და რატომ თუ ადამიანი თუ მართლა რა გამოდის ნახეთ ჩვენ რომ მათ ადგილას დავაყენოთ ჩვენი თავი რომ ესე იგი ადამი ევა კაინი აბელი აღარ არის აბელი მოხდა და ეს როგორ განვლოდა კაცობრიობა რა მოხდა უკვე ხელობაზე აღარ გადავალდა და მე რაზე ამბობენ 1000 უბედურებას რომ თითქოს ჩვენმა წინა შოვლებმა მიხვდა ცოდი დაცემს ორივე წმინდანია ადამი და ევას დღესდღეობით როგორ შევეს იმ კრეხელობა დავაბრალოთ რა რაღაცა თქვათ მე ეკლესიას გამოიჭერო ესე იგი ამ ხრიდან დედასთან ქონა სარეც რა თქმა უნდა არა პირდაპირ წერია თუ ბიბლიაში უნდა წაიკითხოს მოსე როცა იწყება დაბადებიდან რომ მრავალ და ადამ და ევა შვეს მრავალნი შვილი კი რა თქმა უნდა უამრავ უბრალოდ კაინზე და აბელზე აქცენტი გაკეთებული და იმით აბელი და კაინი რა თქმა უნდა რომ გამრავდა კაცობრიობა უამრავ ასწლეულებზია საუბარი და ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა ეს უკვე ქრისტიანული სიმაღლია აბელისკენ სეისი წავდა დიახ უამრავ ახალის ქეზი აკმო საუბარი და ბიბლია ქალთას ქეზი მაინც ცოტა ნაკლებად საუბრობს და ამიტომ თავიდან ხო ბოლო-ბოლო მაინც ყველა ერთი საწყისი ერთი მშობლიშვილები არიან ესეც არ მოსწონთ ხომება დადაძმა პროტესტ უნდა ვთქვა რომ ეს თავიდან ადამიანს ამხელ და სიმაღლე სულიერ და ზნეობრივ არ მოეთხოვებოდა ღვთისაგან და ერთგვარად დაშვებაც კი იყო, კაცობრიობა გაბრავლებულიყო რა, როცა ნელ-ნელა შორდებოდა. დიახ, რა თქმა უნდა, თალგე ტომები ტომებად იქნებოდა, თემებად ოჯახებად და კაენმა მე აირჩია. მე ახალ აღთქმაში უკვე ეს კატეგორია. რა თქმა უნდა, უკვე ამაღლა ადამიანის, რა თქმა უნდა, ადამიანის უკვე ცნობიერება წავიდა სიმაღლემდე, უკვე ცივილიზაციული ფორმებიც სულიერება, რომ უკვე ღმერთმა ცნებები უფრო მეტად მკაცრად მოთხოვა და ეს უნდა გამოიჭოს, რა თქმა უნდა. დიახ. ასეთი უზნეო და აბსოლუტურად მიუღებელი ფორმა, მაგრამ მანამდე ეს, სანამდე ეს მოხდა, თქო, ეს ყოჩო ეს უბრალოდ გამრავლებისთვის იყო საჭირო და უკვე კაენმა, მაინც კაენზე ეკითხა, მან თავისი ერთგვარად მამამთავარგა თავის მოდგმისა აირჩია განსხვავებული ცხოვრების წესი, ქალაქური ცხოვრება და კაენიტების ერთგვარ მოდგმას დაუდო სათავე, რომელიც სამწუხაროდ შეშლეს ცოდვასთან ასოცირდება და უკვე შემდეგ ადამის მეორე что гану гагзеда განვითარდა და სეითის მომთავრიდან დიახ ზენი ღვთისანი და კაენისენ ზენი ცოდვისანი ასე არის პრინციპი ეთერში აა მაყურებელი ეთერში გისმენ და ასეთ კითხვა ეთერში ხართ აპარაკო საუბრობ გისმენ мамао გამლოცეთ мамао ერთი ასეთი შეკითხვა მაქვს თქვა უკვე დიახ ძანეთ გისმენ ჩემო კარგო ეთერში ხართ აა мамао დღეს ასეთი შემთხვევა მქონდა ამ 24 წლის შვილი ну რა ვიცი ძალიან დეპრესიაშია ვერ გავიგე რა არის ხანისია ხანასია პრობლემები შეხვდა და დავოცეთ мамао დაუწიეთ ქალბატონ თქვენს ტელევიზორს რადგან თქვენი ხმა მეორდება 24 წლის ქალიშვილი ну გათხოვდა პრობლემები შეხვდა. დღეს მყავდა. დღეს მყავდა ერთ-ერთ მოძღვართან ტაძარში. ტაძარში შესვლის დროს ვერაფრით პირჯვარი ვერ გადაიწერა. ვერაფრით ხატებთან ვერ მივიდა. ხატებთან ვერ მივიდა, ვერ გადაიწერა პირჯვარი. ისე წამოვი Oh.
Mama da kitxovi. Ისე სამოვედით ტაძრიდან. ვერც ერთხაც ვერ ემთხვია, ვერც პეჟვარი ვერ გადაიწერა. თითქოს ძლივს მივიყვანეს. ძლივს მივიყვანეს, ისე რომ გადმოვედით მარშრუტიდან ტაძრის ეზოში ძლივს შევიყვანე. გასაგებია. ერთმა გააძლიერო, რა თქმა უნდა, ძალიან რთული საკითხი შეეხო ქალბატონი, თუმცა არ არის იშვიათი. თუ ეს დაამშვიდეს, მინდა ვუთხრა, რომ სამწუხაროდ ხშირია ეს მომენტები და კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ ალბათ ყველა სამდაგვარი მომენტი გამოგვივლია. რას ვიძახი, ცოტა შორიდან მოუხო, რა ცოტა თქვათ, მოული, როცა საუბარია სახარებაზე, ვისაუბრეთ იესო ქრისტეს მოღვაწეობაზე, ჩვენ გვაქვს უამრავი ფაქტი სახარებაში მოვლენა. Როცა იესო ქრისტეს ვინც მიახლებოდა, გარკვეული პრობლემები ეწყებოდა, გარკვეული ეს ანუ ეშმაკის ზემოქმედება ვლინდებოდა ხოლმე და ბევრი იყო ჯვარი წერი ამ გოგონას, მაგრამ ისე ვიძახი მაგალითისთვის, აი გულყრის შემთხვევაში ეშმაკეული თარეული ზო ერქვა ღადარინელი და ბუნებრივი ამდაგვარი ხდება ამ შემთხვევაში, ბუნებრივია ეშმაკი მაშინაც არსებობს და ეხლაც არსებობს. პირიქით ჩვენ ისე დროში ვცხოვრობთ, მისი ძალმომრევობა ერთი ორად გაზრდილია და ბუნებრივია, როცა ის სიწმინდეს მიახლება, ეს არის ვიფიქრო ბუნებრივი მდგომარეობა, რომ მას ეწყება ესეთი წინამდეგობები. და ამდაგვარი მე ვახსენე, ყველას გამოგვივლია, რომ ვინც ეკლესიაში მოვიდა, ცოტას დასულა სახლში და ახსოვს ყველას ემახსოვრება, რომ ნახე წინამდეგობის გადალახვა გვიწევს ჯერ რომ ტაძარში დაამკვიდრდეთ. ჯერ მოსვლამდე ყველა ადამიანი ვინც მოდის ეკლესიაში, ყველას გამოვლია ეს, რომ რამდენჯერ მომდამას ტაძარში მოსვლა და ხელი შეეშალა. მიზეზი სუბიექტური თუ ობიექტურისა. Რამდენჯერ მართლა დააპირა, გადაწყვიტა, მოდიოდა ხელი შეუშალა რაღაც უბრალო მიზეზმა, ხანდახან გლობალურმა, რომ ეშმაკი ყველაფერს აკეთებს, ბოროტი ძალ ადამიანი ეკლესიამდე არ მივიდეს. რატომ? იქ იზრდება მისი იქ იჩდება მისი ცხონების შანსი. და ბუნებრივია, როცა თქვა მადლობა უფასო თუ ადამიანის ნებისყოფა მართლაც კიცი და მის გადაწყვეტა მართლაც ურყევი, რომ მას უნდა ცხონება ეკლესიაში მოდის გაცნობიერებულა და არ შეწყვეტს ბრძოლას, არ შეშინდება ეშმაკის ზემოქმედებისგან. ეს ყველაფერი უკანეხოს, იმიტომ რომ როცა ჩვენ ტაძარში ვდგავართ, ჩვენც მათ შორის შაბათია ლოცვათ უკვე და მე სულ ვეუბნებრივს, რომ უნდა გვახსოვს მადლობა უფას, რომ რამდენიმე აღვაშორა ღმერთო. კი, რა თქმა უნდა, როცა ადამიანი მორწმუნე ხდება, გარკვეულად წარემატება ეს პატარ-პატარ ბრძოლები მას აღარ აქვს, იმიტომ რომ გამოიცნა მას ეს გადალახა, რომ მას უკვე იქ ეწყება წინამდეგობები. მაგრამ მაინც რომ მადლობდეთ ღმერთს, რომ დილა რო გათენდა ერთი აქედან, როცა ძერო მოხვედი და გახარ, რომ გაქ ამის საშუალება, მადლობა ფასამეთ, რამდენიმე შეიძლებაოდა. აი ყოფითი, რომ შეეშალა ხელი. შეიძლება რაღაცა ჩვენ შეიძლება სწნეულება უცხოთ რაღაცა სიტუაცია ოჯახში, დაბრკოლება ქუჩაში, უამრავ შეუდრა. ეს თვითნებურად არ ხდება, რომ ყველაფერმა მოგეწყო ხელი. ღმერთმა ინება ისე უნდა შე, რომ დაინახა, რომ უფალმა რომ შენ მართლა გინდა მასთან მოსვლა, გაგითენა ღამე და ყველაფერი მოგეს გზა გაგიკვალა მისკენ და გმასპინძლობს ეკლესიაში. მაგრამ ამას წინამდგობა უძლევს, მანამდე ის მე გადავლახოთ, შემდეგ რომ ადამიანს გადავლახავს, უკვე პრობლემები იწყება წმინდანზე დგომაში. აი დიდ ხანს დგომა უჭირს, ზოგს დაჟდომა, ზოგს გასვლა უნდა, გულის წასვლები ძალიან ხშირია შემთხვევა, იმიტომ რომ ასე ბოროტი ძალა მოქმედებს, რომ ადამიანი შეაშინოს ეკლესიაში აღარ მოვიდეს და ხშირა ხომ ზოგი ამის გამო აიღებს ხელს ამის შემდეგ ტაძარში მოსვლას და ძალიან ცუდია. თუ ყოველას შეუულია და დამეთახმოს ეს ისქონია რომ გაივლის თუ დაინახავს ღმერთი კიდე ხომ რომ შე მართლა გინდა და შეეწინამდგა მას მაძღაზდებს და ყოველაფერი ჩამოიხსნება. მე შემდეგ უკვე სხვა ეტაპს გადავდივარ წინამდეგობისა რომ ეს ყოველას მოგზის მაგრამ სასწრაფოა თუ საერთოპირიოს წირულოცვის დროს ზოგს ებძვის ბოროტი ძალა საუბრის სურვილით ზოგს თქნარება ეწება ზოგს უაზრო სიცილი ზოგს რაღაცა მოუსვენება ზოგს ფილიცი ფიქრები ეს ნიშნავს, რომ ბოროტი, რა თქმა უნდა, ებძვის, მაგრამ შენ ქრისტიანი მაშინ ხარ, რომ ყველას უნდა შეეწინამდეგო. ბრძოლა მაგითომაც არის. ამიტომაც არის ქრისტეს ხედარი, დიახ, იმიტომ ხარ მხედარი, რომ უნდა იბრძოლო, ამან არ უნდა დაგაბრკოლოს და მინდა დავანუგროშო ქალბატონო, ეს გაულის, ოღონდაც უარი არ თქვას ეკლესიაში მოსვლაზე. თუნდაც 10 წუთი თავიდან ჯობაზეთ ხომ მეუფლებას, რა თქმა უნდა, ცოტა ხანი გავიდეს გარეთ, აი გაუნდაც, რომ უნდაც მის სიახში იყოს და უცხოთ, როცა ღმერთი დაინახავს, ის მართლა გადაწყვეტილი აქვს, მართლა უნდა მას ცხონება, უცხოთ, ღმერთი ეძლიერა, ყოველ ზარ არ არის, არავითარი ბოროტისული, ვერავის მის წინამდეგობები, აბლაბუდას ქსელივით ჩამოიჩლება, თუ ადამიანი ღმერთისთან მოსვას მოინდომებს და ნენელა მე დამკვიდება და უკვე სხვა გამოწვევაზე გადადის. და რა კი არ ბრძოლა კი მთავრდება პირიქით, თუ მართლა გინდა ცხონება, უფრო მეტად ძლიერდება. კეთილი. და რა სავალალო მდგომარეობაა სამწუხაროდ რომ დღეს ესეთ მომენტები ძალიან ხშირია.
რადგან ეკლესიაში მოსვლაც არ არის და ყოფნა არ არის განათიცხონების, არც ჩვენთვის, არც მათთვის. ეს საინტერესო გამარტება აქვს ეკლესიას, რომ ეკლესია არის გადასარჩენთა ერთობლიობა, არ გადარჩენილთა, არამედ გადასარჩენთა. თუ ადამიანები გადასარჩენ რიცხვით არ არიან, სამწუხაროდ და მარტივია ამის ანალიზი, რომ მალევე უნდა უშუალო თავზე მობრძანინა მაცხოვრე ხომალდზე, რომელიც გადაივლის ამ სოფლიურ აზურთებულ ტალღებს, ეშმაკის მერ აღზრულ ბოროტებას, ზეწოლას, მანქანებას, ძოლას და მივა ნაპირზე, ნავსაყუდელში, სასუფეველში. კეთილი. ჩემო ძუფას მაყურებლებო, ძალიან გთხოვთ, თქვენს კითხვას იმწამსვებელ უპასუხებთ და ცოტა მოითმინეთ ხოლმე და ნუ გაგვინაცხენდებით, ასე ვთქვათ, აი ხომ წერენ რომ რაღაც რატო აგვიანებ და თავის ასარიდებელი რა და არაფერ დაგიწერიათ და უკვე გავეცით პასუხი თქვენს კითხვას. Და ასე რომ ნუინერვიულებ დამშვიდით არავის რედაქტორებს უპასუხოთ. ესეთი კითხვა გვაქვს შემდეგი, თეკო წერს, დავდიოდი ტაძარში, მაგრამ უშედეგოდ, უკვე ყველაფრის რწმენა დავკარგე. ვიყავი გათხოვილი. გავშორდი მეუღლეს, გაშორებიდან ორკვირაში გავიგე რომ ორსულად ვიყავი მეუღლე, მოარყო ბავშვი, ჩემებმაც მაიძულეს აბორტი, მას მერე 3 წელი გავიდა, მაგრამ ჩემში ტკივილი არ ხრება. ღვთისმშობელს თხოვე რომ ყველა რისხვა დაატყდეს თავზე. ისე როგორც მე დამაჩლე ჩინეს ჩემი შვილი, ბევრი საშინელება როგორც და აღარ ვიცი როგორ მოვიდა საკუთარ თავს, უკვე ესე ვარ რომ პატარა ბავშვებს ეს ვერ ვეფერები, ორსულებზე ცუდად ხდები, იქნებ მირჩიოთ რა გავაკეთო, ვატყობ რომ ძალიან ცუდად ვარ სულიერად, ვეღარ ვერები, აღარც ლოცვის სურვილი მაქვს, ხელი ჩავიქნე, ვერ პატიო თავს რომ ესეთი საშინელება ჩავიდინე. ღერთმა დალოცოს კითხვის დამწერი და მაინც ამო ნათქვამს გამოვეხმაურები თქვენი ცნებართვით, რომ უნდა სწორად გაარიგოს მსვენიელმა, რომ შეუძლებელია ამ ფორმატში ნუ განაწყენდებიან ნორც მამაგურამზე, ნორც ჩვენზე, ნორც ტელევიზიაზე, იმიტომ რომ შეუძლებელია ასეთი იმდენი კითხვა მოდის ისეთი პრობლემებზე, ხსენებული შეკითხვაზე, სანამ გადავა, რომ შეუძლებელია ამას ჭირდება ერთი ეთერი კი არა, ალბათ ძველი დღეღამე კვირევი ამ საუბრისა და აქ უფრო ამის საშუალება არის ძო სხვა კითხვას, უკვე სხვა ეწყინება, რადგან ჩემ კითხვას ატარებ პასუხს. ჩვენ ვცდილობთ რომ ეს ძალიან ლაკონური პასუხები არ გიქნათ, ეს უკვე შეიძლება თანმიმდევრობით არ დავსვა ხარ. დიახ, ასე ამაზე გავგვინაცხადეთ თორემ. პასუხი არავის არ. დიახ, ეკლესიამ ზათ არის მინდა გითხრა, სული პასუხისგებლობით ზათ არის პირიქით, ჩვენ ველოდებით, ოღონდაც მოგზანდით მე ვახსენ და საწყისში. კითხვები დასვით, ვისაუბროთ, ჩვენ ზათ ვართ მოვისმინოთ კრიტიკული შეკითხვებით. Pozisyonu da opozisyon şekilde gibi, bodis fiyatı intrigonuyla şekilde gibi. O da bir sürü zaten o kadar mı obzandı da, bu kadar problem zeyi sabret, xmertan, zeyi sabret mozgartan da, çoğunu tu verdiği xmara bit da verşev zelit, mogis ment mains. Da xşeşen fakat jabat gönlüyüz, konuyuz, situasyonu, o da gismenin, etes garip olit konu tuşu ba, xomak sürdüm, ama olsun ama galit ede, ama sürü zaten var, argi gömü, bu da amformaçi es, sota arşev uzdebeliya. Xo prop inon lu sabret, biz ki mogis odet mi obzandı da, dini bedeniyor. Zogi ise tiki tuharo ალბათონ თინათინმა იმის კითხვა მე გავაჟღერე და მამამ გიპასუხა აი კაინის შესახებ რა ცოტა დაგვაგვიანდა ცოტა ბოდიში და ახსენებო ალბათონს ვეტყვი რომ არასოდეს არ არის ქრისტიანისთვის და ადამიანისთვის გამოვალი მდგომარეობა ჩიხი არ არსებობს ქრისტიანულად ნებისმიერ პრობლემას სიტუაციას ცოდვას თქვენ რა თქმა უნდა უდიდესი ცოდვა ბძანეთ აბორტი ყოველთვის არის გამოსავალი. ყველაფერს აქვს ეკლესიისგან პრევენციის საშუალება. დიდი პრევენცია ნებისმიერ ცოდვისა, მისი მასშტაბისა თუ რაოდენობისა, არის პრევენცია და სინანული. ხოდ სინანულს ადამიანი ვერ შეძლებს ეკლესიის გარეშე. სინანულს გამოხატოს ვერ შეძლებს აღსარების ფორმის გარეშე. მონებრივია, მაინც ყველა გზა ტაძრისაკენ მიდის. მობრძანდი, ძალიან ბევრი პრობლემა თქვენ ჩამოთვალეთ, ძალიან ბევრი კინეულ თემას შეხედეთ და მართლა ფიზიკურად შეუძლებელია ეხლა ეს თემა გავშალოთ. მაგრამ ერთ რამეს გეტყვით, სანუგეშოდ გამოდგება, რომ არასოდეს არ დაადანაშაულოს არავინ სხვა მის თავს მოწეულ სიტუაციაში. ადამიანი ყოველთვის თვითონ არის თავის ცხოვრების შემოქმედი. თავისი ცოდვები არის ხოლმე შედეგი მის თავზე მოწეული განსაცდელი ფორმისა, რაობისა, სახეობისა თუ სიდიდისა. მაგრამ აქაც ღმერთი არ გტოვებს, ოღონდაც მოდით უფალთან, მოინანი შეცოდებას, თხოვეთ დახმარება უფალმა, მზად არის ხელი გამოსწვილი რომ დაგეხმაროთ და ფეხზე წამოგაყენოთ. ყველაფერ ცოდვას აქვს თავის მაკუნებელი წამალი ეკლესიაში. ოღონდ ეს ვერ განეკუთვნება სულ ვერ დამშვიდდება ეკლესიის გარეშე. ამაში ნუგეშია ნახეთ რომ წინა მამა სერბი ნიკოლოზ ვილემოვიჩი გვასწავლის რომ ნებისმიერი წარუმატებლობა, უსიამოვნება ეს არის დარიგება ღვთისა.
Tu am xila tsvenas kon ver gamoichit, ais sanugesh tu gamogadgeba da ert-ert patere ki maxsendeba, amo zalyan sakhasiatoa khome da chemti zalyan nugeshia ro ert-ert adamiani zalyan gansastelebit savsi tskhorebas galebs, gmerts moukhomda titkos aghmeti arekhom vergzonda gmerts da gardaitsvleba. Ta kho is sakuriroba rom mert imas atskhonebs. Da rotsa upal shekhteba, upale mi tskhorebas achvenebs ai ganulat isos shedarebit forma. Ay Siliani ne yapıyor diyoruz armavit gibi nota, ak misin nakvalevi ya da uğurup ses adam yani rom. Telemiz çok güzel ziyaris, orin nakvalevi, orit çok iyi nakvalevi. Ese orta gördüz kovatıysa mi kovu orit çok iyi de opa dur hasnış nasıl es vergavi gibi git kabas bir onu bada, esu şeyini çoğure ba. Ta şimdi de mis çoğure bize pakte ust armavit gens. Daha nakses, o sayı çoğu da bir şadiyo da rosa kansas telikonda, ayım silaşı, çakırma bula droid semo da anu. Tamam, medet amat gıda ise nabı cebi, o da kol düşse, o da esvisi nabı cebi, o gavu kur devam. Eso me çemi nabı cebi, eşe kol düşen gverdze avi qavi da kekhmare vodiyo. Ta çoğu da ro gayul ya mitzkoro bizgizaz, erteti didi kansas telas tam perinu meşe, o tukha zan didi çoğu başı çavarda, zan da cema konda, didi eso hormos sakhi taçvi na upalma esmisi, tukomare oba, ta ikidan çıkdeba, me ure nakvalo gyan uplisa, Arjumya saat mi koyuyor da o profesörler de Mart orada kolay bir cevap verdi. Upalo, hes rağar, hesse ki Andros dami dagi teve bir var o. Merot kolay bir cevap gami çirda o. Çoda şu çavar dedi, hes okur gavi goda. Hadi o çıkıyor o şey ne kolay bir oda. Ama hes visi o, hes o çemi ne kolay bir oda. Ama çemi saat gavi oda. Andros o meşeno, hes ya kolay ile mum kavdi da hesse katar o. Hes ya Mart la upalı, mi o kadar o çöne çoda işe o. Miz dami o şevrat kopi saat çoda vakti işe o. Kopa, mahin çargan koşu. Oğundats da uzakı, oğundats mu uxmu. Hasan etçod başlıyor. Da upalım zaten çok gamak etçod. Da Kristian etçod esaris. Da cemiz da amad gomis mazgurba. Artık reyle geçtiğim yerler istiyorum. Kuvvet etçod biz dros şeyine ba sinan olus gamu çene da çorubiz gamu etçod. Artık etçod olmasız. Diye kramı. Kast muqareba arağı mıdır? Harar sebep etçod. Etçod biz sahi oba. Etçod biz forma rahudun oba. Mütevmertiz. Mütevmertiz her şeyi dos mevutu adam yaz. O da etçod dos verpati. Mütevmertiz adam yaz. Esar verpati yos. Esari mevunanı ebeli etçod. Ama doğru bir şey oturum. Ona kod koyun davşı dağılık. Biz zandıydı da. Erd, çamı yaratı gizli otkaya kutu ismadızda şetse unas. Tuna sayam ziyon gümari o bir şamız. Getili mağur ebeli ya ise veterçi. Gizme dasut gitko ya terçi xard. Sağam o şudu bisa. Oge sağam ebit. Zeylak kumaşı yari seseti cigni eklesi yastı. Ama o eba ama o eba ta. Diyak. Ay eseti gitko maksuru. Sağam o ebis kanç oba moit savs adamiyaz. Round zaga ki du sadamiyen o maşin aris rame eset istavlı ba ana halak maşin an zoylak maşin. Madlu ba. Kitkos tu isa interesu kitko. Sen sen toş ya kitko gond. Me tu arçte bi mama verga bi ke kitko is seşin ars mika kitko. Ama o ame bitekle siyaste aşi suz kwa kutki tari dasmuli. Da bir ona bas abat an interesu bis ama o ba me horim haridan. Adam yani ardaye futzunuz, misis sound, yardım kudde samu kuykanı ustiyamunde başlık ne bavsini dereşik ne bavs armate başlık ariye reşilat gana, koyla peri akçe ba, ama ova, koyla peri iz arma valiye. Zaten snobeli da, şöyle moment es korbe so adam es samu kudan ara peri armi yakus, koyla peri maksimum, ocak hiç evre bitki, koyla cevapçılar, kuad atsile ben samara, samaremde da şemdek adam yani piyonlat, çe baktı istinaş, şişveli mu veda şişveli çarval me. İki veya üç adam varis. Suriye kuzeyinde gazeteler var um. Akıllı kolla periz arma var ya. Bedeniyle bazı xarolit armat eba zeynit iz kuat şeyle bayi kuas kariyer olit in Suriye arma var ya. Akademin marjula tuverde ham kederde. Badam tu guasa o seklesi yaro. Ama sarçava bıga uçut. Es sarçavi kuarot. Ami simede ar konde. Sıradan es çoğun verguat çoğunes. Birikit. Armat imede ar konde. Mer xte varo. Sadam nasi imede sam kariyos amaze. Şey kuareba. Ama soplisa çoğun tuşsanan istinobeli momenti ya es momenti. Tazmi nacerli birikit guevne va. Si kuaruli ama soplisa. Aris Trobaktıys. Ama o Facebook sakmam beurik itko da guğroda da iyi vechte birom maksimum rastraf rejim zeyknek mu vastrar var gavin azgınak çöni mabul. Erkor gavin vastrar. Ramdenjir şeyizle ba adamın sapatıyor.
რა კარგი აი ძალიან მარტივი პასუხი გაბოთ ყველა იტოს ფინანსერს უნდა ვიცნობდე ჩემო ძირფასებო უნდა კარგად ვიცნობდი ხარ ყველაფერზე პასუხი მე კი არ მო ყველაფერზე პასუხი მე ძალიან შეკითხოს მე თვითონ ვერ ძირფასებს ხომ მთელი ცხოვრება მაგრამ ფორბეტარ გსაო თვითონ პეტრე მოციქული ნახეთ მივარო რამდენჯერ უნდა ვაპატიო კი მაგრამ და 70 ჯერ შეგძიცო შეგწოდოს თუ ადამიანს შეკითხოს პატიებო უნდა ვაპატიო ხა 70 ჯერ შეგძიცს რამდენია 490 ჯერ შეგწოდოს დღეს ეს პირობით ან უნდა ვაპატიო მიუხედავად რამდენი ჯერ კითხო ოდ პატიებას თუ კითხოს რა თქმა უნდა უნდა ვაპატიოთ სხვა გამოსავალი რომ ჩვენს გვჭირდება პატიება შენდობა ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია მამაო ჩვენს ყველანივე ძალიან დიდი თემა პასუხი კითხვა თქოს ლაკონური იყო მაგრამ ძალიან ღრმა გაანალიზება ჭირდება ამ საკითხს რომ მაგრამ მამაო ჩვენთვის შემოვიფარგლები რომ ბატონო უნდა ვაპატიოთ ჩვენთან შეიძლება არ იმსახურებს შეიძლება ბევრიც არის მართლა დღეს ხუჯერ გითხრა შენდობა ადამიანმა შეიძლება თქვა რომ რაღაცა ასხერად გიგდებს ან არ ამითი რაღაცა თუდაც არ გებულოს მაგრამ მაინც უნდა პატიო რადგან მამაო ჩვენო ჩვენ გვაქვს ტექსტი ღვთისგან ნასწავლი ლოცვა ეს საოფლო ლოცვა და მომიტევე ჩვენ თანამდებნი ჩვენი ვითარცა ჩვენ მიუტევებს შეწოდება თანამდებთ ამ ჩვენთან ანუ როგორც მე მიუტევებ ისე მომიტევებ და ჩვენ ხშირად მიუტევებ ჩვენ ღმერთი მეც და ხშირად მოგიტევებს ბუნებრივია კეთილი შემდეგი კითხვა არის ასეთი მაინტერესებს ბიბლიის მიხედვით ქრისტეს მეორედ მოსვლის დროის შესახებ არავინ იცის მამის გარდა არც უფლის ანგელოზებმა იციან თანამედროვე სამყაროში არსებობენ სასულიერო პირები რომლებიც წინასწარმეტყველებენ რომ აი ხილვა მქონდა და მალე მოვა და ასე შემდეგ მაგალითად мама გაბრიელმა პირდაპირ უთხრა რამდენიმე ადამიანს რომ შენ მოესწრები მას თუ კი უფლის გარდა არავინ იცის ეს мама გაბრიელმა საიდან უნდა იცოდეს ვინ მოესწრება და ვინ არა ძალიან კარგი შეკითხვა პოპულარული შეკითხვა ჩვენ მიშულოთ ამ შეკითხვის დასნას პირველ რიგში мама გაბრიელი ესენოთ თქვით мама გაბრიელი წმინდანია საქართველოს სამოციქულო ეკლესიის მიერ შერაცხული და ნებისმიერი წმინდანიც ბუნებრივია სული წმინდა მადლით გაჯერებულია და ეს მეტყველებს ხადაგებს თუ წინასთან მეტყველებს სული წმინდის მადლით და აქ არაფერი გასაკვირი არ არის ანუ თუმეტეს არასწორი თვითონ იესო ქრისტეს сахарებაში უამბრავ ჯერ წინასამეტყველებს ბოლო ჟამზე მაგრამ ის საუბრობს წინასამეტყველებს ნიშნებზე არა უშუალო თარიღზე აქ უნდა გამიჯნოთ თქვენ თუ კითხვას თავთ რომ თარიღი ზუსტად წელიწადი დრო და რიცხვი არავინ არ იცის მარტო იცის ღმერთმა სამებმა მამამ ძემ და წმინდა სულმა ხო სული წმინდა ბუნებრივია უფალიც ამას არ მალავს და პირიქით ადამიანს სანუგეშოთ გვივლენს 4 მახარებელთან არის 3 მახარდა ივანე ამაზე არ საუბრობს ფაქტები და წინასწარი რამოვლენები გაუსწრებს წინ უფლის მეორად მოსვლას შემდეგ ამაზე საუბარია სამოციქულოში ეპისტოლეებში რომ როგორი იქნება დაახლოებით ეს რამოვლენებთან გვექნება საქმე იქნება ეს ტოქირობადობები თუ სნეულებები თუ რა თქმა უნდა მკვლელობები გაუკუღმართება უსიყვარულობა და ესეთ мама გაბრიელს ამას საუბრობს მეც განსაკუთრებით არაფერს და ამ თემას განავრცობს და რაღაცა მიგვასებულა ჩვენ გვაფრთხილებს რატო გვაფრთხილებს ეს დიდი ბედნიერება სხვადასხვაის უნდა ვთქვა რომ წმინდანების წინასამეტყველება ხადაგება ჩვენის ნუგეში ერთგვარად იქნება დიდი ბედნიერება რომ ჩვენ გვეცოდინება რომ აი თქვა მოახლოდა ჟამი და ძალიან მალევე ვიფრთხილოთ მოვემზადოთ სულიერად რითმა მოვემზადოთ ხან არ ამის დავაგროვოთ ჩვენ სულიერად მზაობა ვიქონიოთ მადლი დავიმოჯოთ სანამ ჯერ კიდევ ამის დრო იქნება როდის იქნება არავინ არ იცის მაგრამ სად ქრისტიანი ყოველთვის ელოდებოდეს მეორე მოსვლას კი არა თავის გარდაცვალება მესიოს უკვე მეორე მოსვლა იქნება ის მაშინ შეხვდება ქრისტეს ასე გლობალურად არ შეიძლება თუ შეიძლება ის იყოს 100 საუკუნის მერე მაგრამ მე იმის მიდიდი კი არ უნდა ვიყო რომ მეორე მოსვლა რომ მოა მაშინ ვიზნოს იქნება და ამაღა მე აღარ ვიყო ჯვარი მწერია და უფათნა შეხვდები ჩემს მეორე მოსვლაზე გიქნება განკითხოს და ყო სამჯაროც ამიტომ ჯობია რომ ამის ცნემზადოს ქრისტიანი და ნუ დაევრკოლოს თავის თავს ზემეთათ ნუ ჩაეძია ამას რომ თარიღების ძებნას და ზუსტად დროის განსაზღვრას ჯობია სულზე იზრუნოს კეთილი სხვა კითხვებსაც წავიკითხავ მანამდე ეს მთხოვა ძალიან მაყურებელმა შეიძლება თუ არა რომ აუტიზმიანი ბავშვი ხედავდეს ეშმაკს თუ არსებობს ასეთი სწავლება წმინდა მამებისა როცა ეწყება შეტევები სულ რაღაცას ეძებს თვალები თუ ახლა წმინდა მამების აუტიზმი ეს ცოტა ჩვენი დროის უფრო სნეულების ფორმა ძალიან რთული ფორმა უთანაგრძნობ ამ კითხვის ავტორს ალბათ აქვს შეხება ასეთ ადამიანთან და ახლა თავისი პირდაპირ ამ სნეულების ფორმასთან ასეთი პასუხი მე არ წამიკითხავს ამდათ ვერ გიპასუხოთ და გადაჭრით რომ აი და მაინც ესეა მაგრამ ბოროტიძალა არსებობს ასე მის შემდეგ გადაჭრით გითხრათ დემონები ისინი ებრძვიან სნეულსაც ჯამთელსაც
ნების ვესნეულის ფორმის პირდ სიკტული სარაცილთანაც კი ისინი გამალები გაშმაგდებიან და უნებრივია ასეთი სნეულების ფორმა ვერ იქნება თუ ასე და მივაბრუნებთ პასუხს გარანტირებული ან გადაწყვეტილი ფორმით რომ არ ექნება მას ეშმაკდა ბრძოლა მას ადამიანი არ ეცოდება არ ებრალება სნეულები ჯანს პირიქით ერთგვარად აი აგდე ალბათ მოქსულია ყველა სნეული ხო ყოფილად ცუდად რო გავხდარ ვარ და როგორი ჩენს თავს მოკლეობა გაღიზიანება დორტვინვა ეს ბოროტის ეგავლენა ამის საწინამდე გორა არის მადლიერება რაც სამწუხაროდ არ შემიჩნევა ხოლმე და ეს ხდება აუტიზმის მიმართებაშიც ფეხი რომ მოვიდეთ იმ დროსაც და რომ სნეულობა ადამიანს უცუდი მდგომარეობა არ აბუნებრივია ღმერთ ადამიანი მარადის სიცოცხლისთვის შექმნა სნეულობა არ უნდა ყოფილიყო ცოდვა მოიტანა სნეულობას და ტკივილიც ბუნებრივია და ამიტომ შეიძლება შეიძლება მაგრამ ყველაფერზე წამალი ყველაფერზე წამალი არის ეკლესიაში და ღმერთში კეთილი ლელა აქვს წერს იქნებ განმარტოთ საღამოს ოცოში მესამე სულიწმინდისადმი რას ნიშნავს გინდა თუ ფუცე სახელი შენი წმინდა გინდა თუ ვაფუცე გინდა ვაგინე ვისმე ანუ შევაწუხე ანუ უზრახე ვისმე გინდა რა ისამეზე და განვარის ხევი ანუ ეხლა ამის განმარტება დავიწყოთ ალბათ ძალიან დიდ დროს წაიღებს მაგრამ ზოგადად მოკლედ შეგვიძლია უთხრათ ეს პირდაპირ მამო მე ვფიქრობ ძალიან მარტივად არის დღის განმავლობაში ის შესახები არის და მე ვახსენე დასაწყისში ზილისი ლოცვების მიზანით ერთ-ერთი გვარი რომ დღის განმავლობაში რაც შევწოდე და აქ ისეთი სახასიათო წოდებებია ჩამოთვლილი რომელსაც ადამიანი ხშირად ჩადიან და ამიტომ ეს გვახ ზოგადად არც გვახსოვდეს გავაკეთე ეს დღის განმავლობაში შეიძლება ძმას მიაყვანო შეურაცხყოფა შეიძლება დავიფიცე კიდევაც დავაფიცე და მე ხსენ და ღმერთ ხოროს შემინდოს ეს რო გავაკეთე და რა ფიცი რა თქმა უნდა არ შეიძლება არც შეიძლება ჩამოთვლილია და ამ კაღაც დიდი ამას გამარტება ხა ცოდვას შეიძლება ვიცავთ რა ხელა ცუდია მაგრამ ცალცაკი ამას ვერ შეიძლება კეთილი ან აქვს წერს შეიძლება თორე ლოცვების ხმამაღლა კითხვა რადგან სახლში ისე მიმეჩვენ რომ ჩემი კითხვით უფრო მეფანტება გონება ამიტომ ყველა ლოცვა სახარებას ხმამაღლა კითხულობ ჩუმი კითხვით მე ანუ მეფანტება გონებაო და ხმამაღლა ვკითხულობ თუმცა მაინც არ რომ ჩემი თავის კმაყოფილი რადგან ვგრძნობ მექანიკურად გამომდის და როგორ მოვიქცევო რა თქმა უნდა ლოცვა შეიძლება ოღონდაც ილოცეთ ხმამაღლაც გულში ჩურჩულით მაგრამ ახლა ცოტა სიტუაციას გააჩნია თუ ახლა ჩვენი ლოცვა ჩემი იყოს თუ თქვენი იყოს თუ სხვას ხელ შეუშვება ვიღაც არ ლოცულოს ამ დროს კითხულობ შეიძლება ტელევიზორს უყურებს მაგრამ ჩვენი ლოცვი სხვა არ უნდა შევაწუხოთ და ამიტომ ნუ შეგეშინებათ რომ შეიძლება გულში ლოცოთ და ღმერთი ხე გულში ისმეს სწორად ღმერთი ლოცვას შეიძლება ხმამაღლა იმდენი სიტყვები თქვა და ერთსაც ვილოცოთ მაგრამ გულით არ იყოს ნალოცი თუმცა პრაქტიკა აჩვენებს რომ ხმამაღალი ლოცვა უფრო მეტად ქმედითია ხოლმე იმიტომ რომ როცა ჩვენივე ხმა გვესმის ჩვენივე ხმით ნათქომი ხვთვის დიდება გონება უფრო კარგად აღიქვავს ამას ისრუტავს ერთგვარად და თუ გაქვთ ამის შესაძლებლობა ვთქვათ მარტო ბრძანდებით ძალიან კარგია იგალობეთ ღმერთის დიდება ისეთ ლოცვა შეგერაცხება კეთილი დიმიტრი გწერს რა სიტყვით იმ ადამიანებს რომლებიც ამბობენ რომ ღმერთის არ მეშინიაო მაგალითად მამაჩემი ამბობს რომ არც ღმერთის მეშინია და არც არავისო ბევრჯერ უთქვამს რომ არავის მეშინია და რა სიტყვით ეს ადამიანი რა თქმა უნდა ხა ღვთის მოშიშობა არის სიბძნის დასაბამი წინაწელი გვასწავლა და ღვთის შიშით იწყება ყოველ სიკეთე რაც იწყება იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანი რომ მოეგება სინამდვილეზე რატომ მოეგება იმიტომ რომ ღმერთის ეშენია შეგონ ქვეყანაც პასუხი არც არაფრის გამოეთხოვა უამრავი ესე არავის გამოეთხოვა ასე უამრავი ფაქტი იყოს მე რე წმინდანაც კი ის ადამიანი ძალიან დიდი ცოდველი მაგალითად აი დავით ავაზაკი ყოფილი რო უცნობილი ავაზაკი იყო წარმოიდგინეთ მძარცველი მკვლელი ისეთი ძლიერი სახელის პატრონი შეძლებს ფიზიკურ ძალა და ბანდა ყავდა ესე როგორ ვერავინ მას ვერაფერს უხერხებდა ხელისუფლებაც კი ვერაფერს აწყობდა რამდენჯერ შერიგებაზე იყო საუბარი უნდა შეეწყვიტა ეს ძარცვა ეს დარბევა მოქალაქეებისა მშვიდობიანი ყო მაგრამ ვერაფერს ვერ გააწმინდა ძლიერი გავლენა ჰქონდა და მას არ ქონდა ღვთისშიში მაგრამ როცა ღვთის მადლით უბალე არტოვის ოდვის ერთხელაც როცა ის დაფიქდა ნაძორთან ზის და ინაწილებს მას მის გულს მადლი შეხვდა ღვთისშიში აღეძრება გულში და ამ შეიძლება და ამ ფიქს რომ მისცა გასაკანი მან წმინდანად კი იქცა წმინდანადაც იქცა იმდენად შეინანა და რა თქმა უნდა ცხოვრება გამოასწორა ამიტომ ღვთის მოშიშებიდან იწყება ყველა ეს რეალობა თუ არ გვეშენია კარგია ყველაფერს არაფერს არ უნდა გვეშენოდეს პირიქით ვიტყვი რა თქმა უნდა კარგია დავლოცავ მამას არაფერს არც ნეულების არც გნებად ვირუსის არც ამის დაკარგვის ყველაფერი ამაო ამოება და უნდა გვეშენოთ ხოთ ღმერთის რადგან მას ძალოს სულთა ჩვენთა ცხონება და წარწმედა კეთილი და ჩვენ დრო იწურება ბოლო კითხვა კიდე დაგვრჩა კითხვები სამწუხაროდ, მაგრამ ვეღარ ვასწრებთ და გთხოვთ შემდეგ გადაცემისთვის, ვინც ბოლოსკენ მოგწერეთ, პირველებმა მოგწერეთ და მოვასწრებთ. თინა გწერს, რატომ არის სვეტიცხოვლის ტაძრის კედელზე ზოდიაქოს ნიშნები აღიხსენით? ეხა ეს ცნობილი შეკითხვაა, პოპულარული შეიძლება ითქვას. ბუნებრივია, ძალიან მოკლედ შევეხები ამ შეკითხვას, ამას ძალიან დიდი
თავისებური ცოდნა ჭირვასაც მე ვერ დავიკვეხნი არ შემიძლია გაგცეთ ამაზე პასუხი ასტრონომიული ტერმინოლოგიით. მე მინდა შეგვიძლია მიგითითოთ კერძოდ დეკანოს ბიზინაგონიას ვრცელი მოხსენება აქვს ამ თემაზე გამოცემული კვლევებით. ახსნამოს ფიზიკური განათლება აქვს და ძალიან კარგად გასაგებად ხსნის ამ თემას. შეგიძლიათ მოიძიოთ ეს არის ინტერნეტსივსეში, შეგიძლიათ პირადად ესაუბროთ. მე ამ კომპეტენტურ ნამდვილად არ ვარ კომპეტენტური ამ საკითხში, მაგრამ ერთს კი გეტყვით, რომ ძალიან ხშირია და შეკითხვები, რომ საწყენია ხოლმე, რომ ამას წელზე ვიყავ სვეტიცხოვლის ტაძარში და პიროვნება მოვიდა ახალგაზრდა ბიჭი. თანიქ მე უცხოთ ვიყავ, სტუმრად სხვა გამსახურებ და ნუ კითხვა და მომ დამლოცე და ეს საკითხო მაქვს და ძალიან გულსატკენია, ასე ვიტყოდი, რომ სვეტიცხოვეში ამ ხელდა წმინდა ადგილას კვართია და დაგძალული წმინდა მეფეები, პატრიარქები განისვენ და ქიმხელა მადლი ემხლა სიწმინდსავსე და დანან ცუდი არის ჩვენი მზერა გარბი ზოდიაქოს რკალისკენ და ეს კვანტეს. თუმცა არ არის ეს სამარცხვინო და არ დასაზრახი. თუმცა ვიტყვი, რა თქმა უნდა, ეკლესია არ უარყოფს ციურის ხელოს არსებობას, მაგრამ ღმერთის შექმნის. არსებობს ცაზე, რა თქმა უნდა, ვარსკვლავებით პლანეტებიც ღმერთმა ესე შენში განაგო, ღმერთმა ჩამოკიდა კოსმოსში ასე ვთქვათ პლანეტები. და მას აქვს, რა თქმა უნდა, თავისი აღსა. თავისი აღსა, თავისი მიშველა, მაგრამ ცოდვა არის არა ასტრონომია, არამედ ასტროლოგია. ასტროლოგია რას ნიშნავს? ვარსკვლავად მრეწველი, ვარსკვლავად ქადაგება. ანუ როცა ადამიანები ფიქრობენ, დღევანდელი ჰოროსკოპი რაც ვენახსენეთ, რომ თითქოს პლანეტების განლაგება, ანუ ვარსკვლავების განლაგება, რომელსაც ფორმა აქვს, თქვა შეიძლება ზოდიაქოს რკალი როგორც არის, თქვა თევზისა სასტორისა თუ ასე შემდეგ, თითქოს იყოს გამსაზღვრელი ადამიანის ყოფის და მომავლის. აი ეს არის ცნობილები. კეთილი მამო, სამწუხაროდ ჩვენ დრო ამოიწურა. მადლობას მოგახსენებთ სტუდიაში მომზენებისთვის, საინტერესო საუბრისთვის. ჩვენ ზურხას მაყურებლებს კი შევახსენებ, რომ დღევანდელი გადაცემის სტუმარი გახლართ ნაძალადევში მდებარე ივერის ყოვაზმინა ღვთისმშობლის ხატის სახელობის დაზრის გამოსახული დეკანოზი ირაკლი კენკებაშვილი. გადაცემას დიაკონი გურამ გალობლიშვილი უძღვებოდა. შეგახსენებთ, რომ დღევანდელი გადაცემის გამეორებით ნახვა შეგიძლიათ პარასკევს 13:00-სა და 20:00-ზე და სამშაბათს 10:00-სა და 20:00-ზე. ხოლო ის რამდენიმე კითხვა არის დასმას დღეს ვერ მოვასწარით, შემდეგ გადაცემას შეგიძლიათ მოგწეროთ და პირველი დავიწყებთ თქვენი კითხვებით. გემშვიდობებით, მომავალ შეხვედრამდე ჩვენ ერთმანეთს მომავალ ხუთშაბათს საღამოს 7:00-ზე შევხვდებით. დროებით.